მოგესალმებით. დღეს გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იმ კუთხით, რომ ეს შეხვედრა უკვე ეს ფორუმი მესამეჯერ ტარდება წელს. ეს ნიშნავს იმას, როგორ ჩამოყალიბდა, რეალურად ჩამოყალიბდა ეს ინსტიტუციური მექანიზმი დიალოგის, რომელიც ასე ძალიან სჭირდებოდა თვითმმართველობის რეფორმას. საკითხი იმის თაობაზე, რომ სახელმწიფოსა და თვითმმართველობას შორის უნდა არსებობდეს თანამშრომლობის ურთიერთობა, ეს პრინციპი 97 წლიდან დევს კანონში, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ დღემდე რაიმე ნაბიჯები ამ მიმართულებით პრაქტიკულად არ გადადგმულა. ამიტომ მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო თვითმმართველობის კომიტეტს და პირადად ზაზა გაბუნიას ამ ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივისათვის. ჩვენ არამარტო ნაბიჯები გადავდგით, არამედ რეალურად შედგა უკვე ეს დიალოგი, როდესაც მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებს შეუძლიათ რეალურად წარმოადგინონ თავიანთი პოზიციები ამა თუ იმ პრობლემატურ საკითხთან დაკავშირებით. დიშით. და ასევე ხელისუფლებას აქვს იმის საშუალება, რომ გააცნოს თავისი პოზიცია იმ საკითხებზე, რის დაგეგმასაც ისინი აპირებენ. საკითხი, რომელზედაც დღეს ჩვენ ვისაუბრეთ, ეს არის ფისკალური დეცენტრალიზაცია. საკითხი, რომელიც მიმართაც ინტერესიც ძალიან დიდია, მნიშვნელობაც ძალიან დიდია და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის საკითხი, რომელზედაც ყველაზე ხშირადაც გამართულა დისკუსიები, თუმცა მეორე მხრივ შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე ნაკლები ნაბიჯები ამ მიმართულებით გადადგმულა. ამ კუთხითაც ჩვენ უკვე განსხვავებულ მდგომარეობაში ვარ და ახალი გამოწვევები არსებობს, რაც განაპირობა საქართველოს კონსტიტუციაში შეტანილმა ცვლილებამ. თქვენ იცით, რომ კონსტიტუცია, რომელიც არის 9 დღის შემდეგ უკვე შევა ძალაში, ის ცვლილებებში პირდაპირ არის მითითებული იმის თაობაზე, რომ სახელმწიფო უზრუნველყოფს ფინანსების შესაბამისობას მუნიციპალიტეტის უფლებამოსილებებთან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპი, ვალდებულება სახელმწიფოსი, რომ ის უფლებამოსილებები, რომელიც მუნიციპალიტეტებს გააჩნიათ, იქნეს რეალურად უზრუნველყოფილი შესაბამისი ფინანსებით. ცხადია ამაზე პარლამენტის თავმჯდომარემაც აღნიშნა, რომ მხოლოდ კონსტიტუციაში დეკლარირება ამ საკითხის, ამ პრინციპის არ არის საკმარისი, ამასთვის საჭიროა პრაქტიკული ნაბიჯების გადადგმაც. ჩვენი პანელიც სწორედ ამას ეძღვნება, რომ წამოვწიოთ წინის თემები, რომელიც არის აუცილებელი იმისათვის, რომ თვითმმართველობებმა რეალურად შეძლონ თავიანთი უფლებამოსილებების განხორციელება. ჯერჯერობით დღესდღეობით თქვენ იცით, რომ გარკვეული ნაბიჯები უკვე გადადგმული არის, იცით, რომ გათანაბრებითი ტრანსფერის ფორმულა უკვდება და შემოდის უკვე სხვა მექანიზმი, რომელიც ითვალისწინებს მუნიციპალიტეტებზე უკვე დღეს 19%-ის გადაცემას. აქედან შემიძლია ვთქვათ, რომ ეს არის უკეთესი ფორმა, ვიდრე აქამდე არსებობდა, რადგან ასეთ შემთხვევაში მუნიციპალიტეტებს უჩნდებათ ინტერესი გაზარდონ საკუთარი შემოსულობები. თქვენ გახსოვთ, რომ ადრე, როდესაც არსებობდა გათანაბრებითი ტრანსფერი, საკუთარი შემოსულობების გაზრდა ავტომატურად ისწრებდა გათანაბრებითი ტრანსფერის შესაბამისად შემცირებას, პროპორციულად შემცირებას. დღესდღეობით ეს, ასე ვთქვათ, დემოტივაცია უკვე აღარ იქნება და მომავალი წლიდან მუნიციპალიტეტებს ექნება საშუალება იფიქრონ უკვე ამ მიმართულებით. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩნდება კიდევ კითხვის ნიშნები. პირველ რიგში კითხვის ნიშანი ჩნდება იმასთან დაკავშირებით, რომ არა მართალია მუნიციპალიტეტებს აღარ აქვთ დემოტივაცია და აქვთ სურვილი, რომ გაზარდონ საკუთარი შემოსულობები, მაგრამ რამდენად გააჩნიათ მათ ამის შესაძლებლობები. იძლევა თუ არა თუნდაც ის საკანონმდებლო ბაზა, რომელიც დღეს არსებობს, ამის საშუალებას, რომ მუნიციპალიტეტებმა რეალურად გაზარდონ საკუთარი შემოსულობები. ანუ მას გაქვთ მხოლოდ და მხოლოდ ერთ-ერთი ქონების გადასახადი და ოთხი ტიპის მოსაკლებელი, საიდანაც უმეტესობა თვითმმართველი თემებისათვის პრაქტიკულად გამოუყენებელია და მხოლოდ დიდ ქალაქებში შეიძლება იქნეს გამოყენებული. ანუ ამ კუთხით შეიძლება ითქვას, რომ ბაზა საკმაოდ მწირი არის და ალბათ სასურველი არის, რომ ვიფიქროთ და ამ მიმართულებითაც ვიმუშაოთ, როგორ შეიძლება მუნიციპალიტეტებმა იზრუნონ საკუთარი შემოსულობების გაზრდაზე. მეორე მხარე დგება პრობლემა იმ კუთხითაც, რომ თქვენ იცით, თვითმმართველობის კარტა პირდაპირ მიუთითებს, ეს კარტის ეს პუნქტი რატიფიცირებულია საქართველოს მიერ, რომ სახელმწიფოს უნდა გააჩნდეს მექანიზმები და ეხმაროს ფინანსურად სუსტ თვითმმართველ ერთეულებს. და დღესაც რამდენჯერმე ითქვა ამის თაობაზეც, რომ ეს შიდა მიგრაციები, ეს ყველაფერი გამოწვეულია იმით, რომ
მუნიციპალიტეტებს, საკმაოდ ბევრ მუნიციპალიტეტს არ გააჩნია საკმარისი ფინანსური რესურსები იმისათვის, რომ მოსახლეობას მიაწოდოს შესაბამისი საზოგადოებრივი მომსახურება და შესაბამისად ეს იწვევს შიდა მიგრაციას, როდესაც მოქალაქეები გადადიან ზუსტი მუნიციპალიტეტებიდან, ძირითადად მაინც უფრო თბილისისაკენ. და ალბათ აუცილებელი არის ამაზეც ფიქრი, როგორ ჩვენ გავაუქმეთ გათანაბრითი ტრანსფერი, რა მექანიზმი გვაქვს დღესდღეობით იმისათვის, რომ დავეხმაროთ სუსტ მუნიციპალიტეტებს, რადგან ეს ფორმულა, ის მექანიზმი, რომელიც არის შემოთავაზებული და ეგ 19%, ეს არის ასე ვთქვათ ყველას გათანაბრება, ყველა თანაბრად ღებულობს, ყველა ღებულობს თავის წილს ამ 19%-ით და მნიშვნელობა არ აქვს და არ არის ეს დაკავშირებული იმაზე, სუსტია მუნიციპალიტეტი თუ ძლიერია მუნიციპალიტეტი. მეორე მხარე, რაც საკითხი, რომელიც მინდოდა ასევე წინ წამომეწია ჩვენ პანელზე და რაზედაც მინდა, რომ მონაწილეებმა გაამახვილონ ყურადღება, ეხება იმას, რომ ამაზე ბატონი პაველმა აღნიშნა, რომ დეცენტრალიზაცია ეს არ არის მხოლოდ უფლებამოსილებების გაზრდა. ისე ფისკალური დეცენტრალიზაციაც არ არის მხოლოდ საკუთარი შემოსულების გაზრდა და ეს აღნიშნავს მხოლოდ დიდ ბიუჯეტს. კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანი არის ამ ბიუჯეტის, როგორც კანონი ამბობს, დამოუკიდებლად და საკუთარი პასუხისმგებლობით განკარგვა. ამდენად შეუძლიათ და აქვს საშუალება მუნიციპალიტეტებს, რომ ეს ბიუჯეტები დამოუკიდებლად დაგეგმონ და დამოუკიდებლად განკარგონ და მოარგონ ადგილობრივ საჭიროებებს. ანუ ის მექანიზმები არის თუ არა სრულყოფილი, რომელიც დაკავშირებულია ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესთან. აქაც გარკვეულწილად არსებობს პრობლემები. Ну, ძინა პლანზე თითქოს ამის თაობაზეც, რომ ბატონი ლაშა ამბობდა, რომ პრაქტიკულად ბიუჯეტები ზოგი სხვაგან იწერება, ზოგი პრაქტიკულად იწერება ისე, რომ მუნიციპალიტეტები მაშინ აკლებად მონაწილეობენ. ალბათ ამ კუთხითაც საჭირო არის იგივე საკანონმდებლო ბერკეტების გამოყენებას, რომ ბიუჯეტები რეალურად იყოს მორგებული ადგილობრივ საჭიროებებს. ბიუჯეტების კანონში ყველგან გვიწერია, რომ ჩარევა საბიუჯეტო პროცესში არის დაუშვებელი. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ახალი გადანაწილებით უკვე მუნიციპალიტეტები აღარ არიან დამოკიდებული, ასე ვთქვათ, კეთილნებაზე, გათანაბრების ტრანსფერს გაუზრდიან თუ შეუმცირებენ. მაგრამ მეორე მხრივ არსებობს, ასე ვთქვათ, არაფორმალური მექანიზმებიც, რომელიც ხელს უშლის იმას, რომ მუნიციპალიტეტმა თავისი ბიუჯეტი რეალურად აგეგმოს. ერთ-ერთი იმ კუთხითაც თუ შევხედავთ, ფორმალური კუთხითაც არსებობს ასეთი ფორმაც, რომ რეალურად ბიუჯეტის დაგეგმა უნდა ისწავლოს პირველი მარტიდან, უნდა არსებობდეს პრიორიტეტების დოკუმენტი, რომლის საფუძველზედაც უნდა დგებოდეს ესეთ ბიუჯეტი. თუმცა თუ ჩვენ ნახავთ საბიუჯეტო კოდექსს, ცოტა არ იყოს უცნაური ჩანაწერიც არის, სადაც გვიწერია ასეთი რაიმე, რომ წარმოდგენილი პრიორიტეტების დოკუმენტი უნდა შეესაბამებოდეს ბიუჯეტის პროექტს. ესეც ალბათ პირიქით უნდა იყოს. ბიუჯეტის პროექტი უნდა შეესაბამებოდეს პრიორიტეტებს და არა პრიორიტეტები უნდა შეესაბამებოდეს ბიუჯეტს. და ესეც გამოწვეული იმით, რომ სამწუხაროდ შეიძლება ითქვას, გამითარების დაგეგმას არ ხდება ჩვენთან. ჩვენ მმართველობის კოდექსში შევიტანეთ საკითხი, როგორიც არის გამითარების სტრატეგიები, პროგრამები და ასე შემდეგ. თუმცა მათი სტატუსი დღემდე გაურკვეველი არის, რა არის ის სტრატეგია, რომელიც შეიძლება მუნიციპალიტეტმა მიიღოს, რამდენი რა ძალა გააჩნია ამ დოკუმენტს, არის თუ არის სავალდებულო შესასრულებელი დოკუმენტი. სამწუხაროდ ამ კუთხითაც ჯერჯერობით ვაკუუმი არის და ალბათ ამასაც სჭირდება შევსება. Ну, მე სიტყვას აღარ გავაგზელებ, მინდა წარმოგიდგინო ჩვენი პანელის მონაწილეები, დარწმუნებული ვარ, რომ მონაწილეების აქტიურ მონაწილეობას მიიღებენ ამ პროცესში, იმიტომ რომ საკითხი არის ძალიან პრობლემატური, იმიტომ თვითმართველობა ეს არ არის მხოლოდ უფლება, თვითმართველობა ეს არის შესაძლებლობა, ეს უფლება განახორციელოს და შესაძლებლობა სწორედ უკავშირდება ფინანსებს და ასევე ქონებასაც, რომელიც ჯერჯერობით ასევე საკმაოდ შეიძლება თქოს პრობლემატურ საკითხად დგება დღემდე, რადგან მუნიციპალიტეტებს იმისათვის, რომ თავის უფლებამოსილება განახორციელონ, არ ყოფნით არამხოლოდ ფინანსები, არამედ უმთავრესი ბერკეტი, რაც შეიძლება იყოს ადგილობრივი ეკონომიკური განვითარებისა, ქონებას არასაკმარისი გააჩნიათ. პირველ რიგში მინდა სიტყვა გადავცე ქალბატონ მზია გიორგობიანს, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილეს. ის ფაქტი, რომ ქალბატონი მზია უკვე მეორედ მონაწილეობს ამ პანელშია, პირველ პანელშია ღებულობდა მონაწილეობას, უკვე მიუთითებს თვითონ ამ სამინისტროს წამყვან როლზე დეცენტრალიზაციის პროცესში. ისმენთ ქალბატონ მზია. დიდი მადლობა. რომ
რამდენიმე სიტყვით შევეხები ზოგადად ფისკალურ დეცენტრალიზაციასთან დაკავშირებით სადვართ. Მე უფრო დეტალურად ფინანსთა სამინისტროს ექნება შესაძლებლობა, რომ უფრო მეტად გაშალოთ თუ არა და კითხვა-პასუხის რეჟიმში როცა იქნებით დავრუნდები, ახლა ცოტა ხნით უნდა გავიდე და მე შევძლებ, რომ დავფარო ის კითხვებიც, რომელიც თითოეულ თქვენთანგანს გექნებათ ამ მიმართულებით. Მინდა დავეთ ახლო ბატონს ანდროს იმასთან დაკავშირებით, რომ უფლებამოსილების გადაცემასთან ერთად დიახ, ყველანაირი ქარტი აღიარებს, რომ შესაბამისი დაფინანსება უნდა იყოს და დიახ, თუნდაც იმასთან მიმართებაში, რომ პროგრამას უნდა ერგებოდეს ბიუჯეტი და არა პირდაპირ. სამწუხაროდ ეს მოცემულობა და ეს რეალობა არ გვაქვს დღის მდგომარეობით და იმედი მაქვს, რომ ეს ყველა მოცემულობა გვექნება არა მხოლოდ რეგიონების დონეზე და მუნიციპალიტეტების დონეზე, არამედ ზოგადად ცენტრალურ დონეზე. Რაც შეეხება ზოგადად მნიშვნელობას ამ ფისკალურ დეცენტრალიზაციას ამ მიმართებაში, მინდა აღნიშნო, რომ მართლაც წინ გადადგმული ნაბიჯი გვექნება მომავალი წლიდან, თუნდაც ის, რომ მართლაც ინდივიდებზე არ იქნება დამოკიდებული, თუ ვის რამდენი თანხა უნდა მიეცეს და რის საფუძველზე უნდა მიეცეს მუნიციპალიტეტს. ყველაფერი ეს გათვალისწინებული იქნება საკანონმდებლო დონეზე. მეტი შესაძლებლობა ექნება მუნიციპალიტეტს იმისა, რომ დაგეგმოს და მრავალწლიან დაგეგმის პრინციპზე გადავიდეს და ზუსტად იმ განვითარების პრინციპებზე ვისაუბროთ და მუნიციპალიტეტზე განსახორციელებელი საქმიანობა არა მხოლოდ ადგილზე, ასე ვთქვათ, სახანძროს როლის შესრულებელი კი არ იყოს, არამედ მის განვითარებაზე იზრუნოს, დაგეგმოს თუ რა იქნება დამატებითი შემოსავალი და რა დამატებითი ეკონომიკური სარგებელი შეიძლება მოუტანოს მის ადგილობრივ მოსახლეს. ერთიც მინდა აღნიშნო ამ ფისკალურ ნაწილში, რომ ისე უფლებამოსილებების გადაცემასთან ერთად ასევე უნდა გადაეცეს შესაბამისი დაფინანსება და ჩემი წინა პანელის გამოსვლას მინდა დავეთ ახლო ბატონ პაველს იმასთან მიმართებაში, რომ მხოლოდ გარკვეულ ეტაპზე უნდა იყოს ეს გრანტის სახით გადაცემული დაფინანსება მიყოლებული თითოეულ დამატებით უფლებამოსილებას. ჩვენ უნდა შევქმნათ ისეთი შესაძლებლობა, რომ თვითონ ადგილზე ის წარმოიშვას დამატებითი ფინანსური რესურსი იმისათვის, რომ დამატებითი ვალდებულება იქნება თუ უფლებამოსილება, რომელიც მუნიციპალიტეტი თავის თავზე აიღებს, რომ განახორციელოს, მას ჰქონდეს თავისი ფინანსური რესურსი მის შესასრულებლად. ეს მოკლედ რაც მინდოდა მეთქვა. მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონმა ზია, თქვენ ნამდვილად შეეხეთ ისეთ მნიშვნელოვან საკითხს, როგორიც არის დამატებითი დაფინანსების საკითხები და დამატებითი დაფინანსების მიმართულება. სხვადასხვა თვითმმართველობის ქარტიას პირდაპირ მიუთითებს, რომ სუბსიდიები, რომელიც იქნება გადაცემული მუნიციპალიტეტებისათვის, რამდენადაც შესაძლებელი არ უნდა იყოს გათვალისწინებული სპეციალური პროგრამებისათვის. ანუ მას უნდა ჰქონდეს ფართო დისკრეცია იმისათვის, რომ ეს დამატებითი დაფინანსება გამოიყენოს და მიუსადაგოს ადგილობრივ პირობებს. დიდი მადლობა. მე მინდა ახლა სიტყვა გადავცე ბატონ სულხან მახატაძეს, საქართველოს პარლამენტის წევრს, რომელიც წლების განმავლობაში ახთათ მერი და თავად ჩვენივრად იცის ის პრობლემები, რომელიც ეხებოდა, შეეხება თვითმმართველობას, თუ როგორ არის შესაძლებელი ქონდეს უამრავი პრობლემა და ძალიან მცირე რესურსები ამ პრობლემის გადასაწყვეტად. მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, პატივცემულო თვითმმართველობის ხელმძღვანელებო, ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი შეხვედრა და ბატონ ზაზას დიდი მადლობა მინდა გადაუხადო იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ დღეს ჩვენ ეს ფორმატი, რომელიც დაიგეგმა და უკვე მესამე ფორუმი, რომელიც ტარდება, დიალოგი ინსტიტუციური ადგილობრივ თვითმმართველობასა და სახელმწიფო შორის, ჩვენს გვაძლევს საშუალებას იმისას, რომ მომავალში თვითმმართველობების განვითარების, რეგიონების განვითარების მიმართულებით კიდევ უფრო მეტი მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადავდგათ. რაც შეეხება თვითონ მინდა გავაკეთო მოხსენება, საკმაოდ ძველი მოხსენება მაქვს გაკეთებული, მაგრამ ფორმატი ვინაიდან შეზღუდული აქ და გამომდინარე შევეცდები, რომ რაც შეიძლება მოკლედ და ლაკონურად ჩამოვაყალიბო. იქიდან გამომდინარე, რომ ანალიზი იმისა, თუ დღევანდელი რეალობა რა გვაქვს, მოცემულობა რა გვაქვს თვითმმართველობებში, რა ნაბიჯები შეიძლება გადაიდგას კიდევ როგორც საკანონმდებლო დონეზე, ასევე ცენტრალურ ხელისუფლების მხრიდან იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტად დაახვეწოთ და თვითმმართველობებს მიცეთ რეალურად უფრო მეტი შესაძლებლობა იმისათვის, რომ მათ ადგილზე
განახორციელონ თავითი ანტიუფლებამოსილებები და კიდევ და უფრო სწრაფად მოაგვარონ თავიანთი პრობლემები. ჩემი მოხსენება შეეხება ეს არის უშუალო თვითმმართველობების განვითარების სტრატეგიის ფისკალური და ქონებრივი დეცენტრალიზაციის ძირითად მიმართულებებს. Რა გამოწვევების წინაშე ვდგავარ დღეს, რა არის მთავარი გამოწვევები, რომ თუ შეიძლება ითქვას და რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას ამ მიმართულებით, მოკლე ანალიზი გავაკეთებ და ასევე რა შეიძლება შემდგომში უკვე როგორც ცენტრალური ხელისუფლების დახმარებით ამ მიმართულებით მიმუშაო და რა ნაბიჯების გადადგმა იქნება შესაძლებელი. Პირველი ის, რომ მოგეხსენებათ, რომ საკუთარი უფლებამოსილებების განსახორციელებლად თვითმმართველობებს არასაკმარისი ფინანსური რესურსი გააჩნიათ. მოგეხსენებათ, რომ დეცენტრალიზაციის პროცესის განხორციელებისა და ადგილობრივი თვითმმართველობის განვითარების ერთ-ერთი მთავარი პირობა არის მუნიციპალიტეტების ფისკალური დამოუკიდებლობა. ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის მიღების შემდეგ ყველაზე პრობლემურ საკითხად კვლავ რჩება საკუთარი უფლებამოსილებების განსახორციელებლად არასაკმარისი ფინანსური რესურსები, ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ საკუთარი რესურსების გენერირების მცირე უნარი და გათანაბრებითი ტრანსფერი. და მოკლედ შევეხები, რა მიმართულებით შეიძლება წავიდეთ. ჩვენ მოგეხსენებათ, რომ 2013 წელს დავიწყეთ თვითმმართველობის რეფორმა იმისათვის, რომ შევქმნათ ახალი სამართლებრივი ბაზა, რათა რეალურად განვახორციელოთ ფინანსური დეცენტრალიზაცია. Да, кидан გამომდინარე კიდევ ბევრი მნიშვნელოვანი ნაბიჯებია გადასადგმელი ამ მიმართულებით. როგორც მოიხსენებათ 2007 წლებში, თუ გავიხსენებთ, ადგილობრივ მუნიციპალიტეტებში შემოსულობის სახის შედიოდა მოგების და ქონების გადასახადი საშემოსავლო გადასახადთან ერთად 100%-ით. რაც შემდგომ შეიცვალა და ფაქტიურად მოხდა ამ შემოსულობების გადატანა ცენტრალურ ბიუჯეტში. აქედან გამომდინარე საკომპენსაციო ფაქტიურად მუნიციპალიტეტებს გადაეცათ გათანაბრებითი ტრანსფერები, რომელიც ხელს უწყობდა მათი უფლებამოსილებების განხორციელებას. მოგეხსენებათ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებს თვითმმართველობის კოდექსის 93 მუხლის თანახმად უფლება აქვს თავად დააწესონ ქონებაზე ადგილობრივი გადასახადის განაკვეთი და ადგილობრივი გადასახდელები. თუმცა ამჯერად მიღებული შემოსულებები ზოგიერთი მუნიციპალიტეტებისათვის შეიძლება ძალიან მცირე მოცულობის აღმოჩნდეს. 2016 წელს 1 იანვრიდან მუნიციპალიტეტების ბიუჯეტში მოხდა ცვლილებები, როგორც გვახსოვთ, და სრულად ირიცხება უკვე მეწარმე ფიზიკური პირების საშემოსავლო გადასახადი. ასევე მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა ფინანსამინისტროს მიერ წარმოდგენილი მუნიციპალიტეტების დაფინანსების ახალი სისტემის შესაბამისად, რაც 2019 წლის უნიშნულოდ, მაგრამ შეიძლება ითქვას, იზრდება ბიუჯეტი, ვინაიდან თვითმმართველობების დაფინანსება მიემართება უკვე დღეგიდან მიღებული შემოსავლების ფიქსირებული 19%-ით. თუმცა დეცენტრალიზაციის მიმართულებით, რა თქმა უნდა, ეს საკმარისი არ არის და მნიშვნელოვანი ნაბიჯები უნდა გადაიდგას, განსაკუთრებით, როგორც უკვე აღნიშნე, ტრანსფერები, რომელიც ეძლევა მუნიციპალიტეტს იმისათვის, რომ თანაბარი განვითარების შესაძლებლობა მივცეთ, და როგორც უკვე პრეისტორია გავაკეთე 2007 წლების შემდგომ, რაც საშემოსავლო და მოგების გადასახადების ცენტრალურ ბიუჯეტში გადატანა მოხდა, გადანაბრებითი ტრანსფერის ძირითადი საჭიროებათა დაფინანსების წყარო გახდა. აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ ამ ფორმულირების პროცესში გარკვეული ცვლილებები განხორციელდეს. თუ დღევანდელ მოცემულობას ავიღებთ, მაგალითად თბილისის მაგალითზე, ერთ სულ მოსახლეზე შემოსავალი გათანაბრები ტრანსფერის სახით უფრო მეტია, ვიდრე დანარჩენ სხვა რეგიონებში, და შესაძლებლობებისად უნდა გადაიხედოს მომავალში, რომ მოხდეს ამ მიმართულებით, ასე რომ ვთქვათ, გარკვეული ცვლილებების განხორციელება. ამასთან ერთად მოგეხსენებათ, რომ სტაბილური და პროგნოზირებადი გათავისუფლებული ტრანსფერი არ არის, რადგან მთავრობის ნებისმიერ წერს შეუძლია შეზღუდვის გარეშე გადანაბრებით ტრანსფერის ფონდის მთლიანი მოცულობის შეცვლა. და ამ მხრივ შეიძლება მაგალითად მოიყვანოთ 2016 წელს მუნიციპალიტეტებს გადაეცათ საშემოსავლო გადასახადი ცალკეული ქვესახეობების მიხედვით, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ გადანაბრებითი ტრანსფერის მთლიანი ფონდი შემდგომში შემცირდა. ანუ აქედან გამომდინარე მინდა აღვნიშნო, რომ იმ შემთხვევაში, თუ კი მუნიციპალიტეტები დამატებით რესურსებს მოიძებნენ, რომ გაზარდონ ადგილობრივი შემოსულობები და შესაბამისი მოცულობები ტრანსფერის მიხედვით ცირდება, რა თქმა უნდა, ეს არ არის კარგი და შესაძლოა მომავალში აუცილებლად მნიშვნელოვანია, რომ გადაიხედოს ამ მიმართულებით.
ასევე მინდა ხაზი გაუსვა მუნიციპალიტეტების გადასახადების დასაბეგრი ბაზების შემცირების მიმართულებით, გვაქვს მნიშვნელოვანი სურათი დღევანდელი მდგომარეობით, ქონების გადასახადის ხვედრი მთლიან გადასახადებში არ არის დიდი და იგი არ წარმოადგენს მნიშვნელოვან შემოსავლების წყაროს. ფიზიკური პირის ქონების გადასახადებზე მოქმედებს მთელი რიგი შეღავათები, რაც ამცირებს მის ეფექტურ შემოსავალს თვითმართველი სუბიექტის შემოსავლებზე. ასევე 2004 წლის 1 აპრილიდან მოიხსენებათ, რომ 5 ჰექტრამდე მიწის ნაკვეთის მფლობელის ფიზიკური პირები გათავისუფლებული არიან ქონების გადასახადებისაგან. მნიშვნელოვანია ასევე, რომ თვითმართველობის, ადგილობრივი თვითმართველობის კოდექსის 16 მუხლის შესაბამისად მუნიციპალიტეტებს განსაზღვრული აქვს საკუთარი უფლებამოსილებები, მაგრამ ფაქტიურად დღემდე არ არის ჯერ კიდევ დათვლილი, თუ რა ჯდება შესაბამისი კომპეტენციების განხორციელება. ამ მონაცემების გარეშე შეუძლებელია ობიექტურად განსაზღვროთ, რა თანხები ჭირდება თვითმართველობებს ფინანსური უზრუნველსაყოფად. ასევე, როგორც ჩვენ შევეხეთ, უკვე დაფინანსების, მუნიციპალიტეტების დაფინანსების სისტემა, რომელიც გაგვაჩნია დღეს სახეზე, შეიძლება აღინიშნოს, რომ საქართველოში არსებული თვითმართველობის დაფინანსების სისტემა არ ახდენს მუნიციპალიტეტის ეკონომიკური აქტივობის სტიმულირებას. მისი სუსტი მხარეა ის, რომ მთლიანად ორიენტირებულია მუნიციპალიტეტის ცენტრალურ ბიუჯეტში არსებული თანხების განაწილებაზე და არა მუნიციპალიტეტის ეკონომიკური განვითარების ზით მათი საკუთარი შემოსავლების ზრდაზე. და აქედან გამომდინარე, როგორც უკვე აღვნიშნე, თუ მუნიციპალიტეტი დაუშვათ პირობითად თაგუსარ შემოსულობების გაზრდაზე იზრუნებს, შესაბამისად ბიუჯეტიდან შემდგომ მოხდება გათანაბრებითი ტრანსფერის შემცირება, ბუნებრივია, ეს შეიძლება იყოს დემოტივატორი იმ სტიმულირებისა, რომელმაც შეიძლება უფრო აქტიურად იმუშაოს ადგილობრივად მიმართველობა. ვინაიდან მან იცის, რომ თუ კი მოიზიდავს დაუშვათ ინვესტიციებს, შექმნის სამუშაო ადგილებს, მას შეიძლება მხოლოდ ქონების გადასახადი დარჩეს ადგილზე და შესაბამისად იცის, რომ ორიენტირებული ბიუჯეტის ზრდა დამოკიდებულია მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდაზე და შესაბამისად, როგორც ვთქვი, სტიმული უფრო ნაკლებად ეზრდება. აქედან ამასთან ერთად მინდა აღვნიშნო, მუნიციპალიტეტის ეკონომიკური აქტივობისთვის აუცილებელი მექანიზმები და რა არის ეს მნიშვნელოვანი. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჯერ კიდევ მუნიციპალიტეტები, როგორც არასასოფლო სამეურნეო, სასოფლო სამეურნეო დანიშნულების, მიწის წყალმომარაგების, სათიბების, საძოვრების, ტყისა და ბუნებრივი რესურსების კუთხით, ისინი არ არიან დამოუკიდებლები და ჯერ კიდევ მათი კომპეტენცია და ჩართულობა არ არის სრულყოფილი, როგორც მოიხსენებათ. ასევე საქართველოში ჯერ კიდევ არ არის დასრულებული ფაქტიურად მიწების ინვენტარიზაცია. იუსტიციის სამინისტრო მოიხსენებათ, რომ დაიწყო ფაქტიურად მიწების რეგისტრაცია, მაგრამ ჯერ კიდევ სრულყოფილი სახე ვერ მიიღო. იქიდან გამომდინარე, რომ არ არის გამიჯნული რა ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზე რა ქონება ირიცხება ადგილობრივი თვითმართველობის და კერძო საკუთრებაში და ეს პროცესი, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, მისაყვანია ბოლომდე. და ამასთან ერთად დღესთან და ბუნებრივ რესურსების მიმართებაში უფლებამოსილებები გამიჯნული არ არის და ორივე სფერო არის ჯერ კიდევ ფაქტიურად, რომ ითქვიან, ცენტრალიზებული. მე ნამდვილად ჩემო ძვირფასო კოლეგებო, მეგობრებო, აღარ გავაგრძელებ ამ მიმართულებით, კიდევ შეიძლება ბევრი ვისაუბრო დაწვრილებით, მაგრამ მინდა ეხლა უშუალოდ იმ მიმართულებებს გაუსვა ხაზი, რა შეიძლება გაკეთდეს, რა მიმართულებით წავიდეთ და რა იქნება ჩვენთვის მომავალში ორიენტი და რას ვფიქრობთ ჩვენ. პირველი ის, რომ ფინანსური დეცენტრალიზაციის ეტაპობრივი განხორციელება, რომლის შედეგადაც მუნიციპალიტეტის ფინანსების წილმა მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში უნდა შეადგინოს მინიმუმ 7-8% იმისათვის, რომ ფისკალური დეცენტრალიზაციის კუთხით დეცენტრალიზაციის სტრატეგიის უმთავრესი ამოცანა მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის მეტი საგადასახადო შემოსავლების უზრუნველყოფა იქნება. ასევე მიუთითებს ევროპის საბჭოს ადგილობრივი და რეგიონული ხელისუფლების კონგრესის 2013 წლის რეკომენდაცია. ასევე უნდა დადგინდეს მუნიციპალიტეტების სერვისების სტანდარტებისა და სტანდარტებზე დაყრდნობით განისაზღვროს მუნიციპალიტეტის მიხედვით სერვისების ღირებულება, რა შემდგომ მოქცევს საშუალებას, თუ რეალურად რა თანხები იქნება საჭირო იმისათვის, რომ მუნიციპალიტეტებს საკუთარი უფლებამოსილებები განახორციელონ უპროსწორად მუნიციპალიტეტებმა.
და თავარი და მნიშვნელოვანი არის ის რომ განვახორციელოთ რეფორმამ რეფორმები განხორციელდეს მუნიციპალიტეტებს ამით გაუჩეს შესაბამისი მექანიზმები მიწა ქონება წდომა ადგილობრივი მნიშვნელობის წყალზე ტყეზე ბუნებრივ რესურსებზე და დაფინანსების ისეთი სისტემა რომელიც გააზრდის ადგილობრივი ხელისუფლების კომპეტენციებს პასუხისმგებლობებს შესაძლებლობებს და მოტივაციას ეკონომიკური განვითარების ზით თავად მოიძიონ რესურსების საკუთარი უფლებამოსილებების განსახორციელებლად ადგილობრივი პრობლემების მოსაგვარებლად და ეპოქურად შეამცირონ ცენტრალური ბიუჯეტიდან საკუთარი კომპეტენციების დასაფინანსებლად თანხების მიღების აუცილებლობა. მოკლედ რომ აღარ გავაგრძელო, შეიძლება ითქვას რომ ფინანსური და ქონებრივი დეცენტრალიზაციის პოლიტიკა და ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმა მართლაც მნიშვნელოვანია და სწორედ ფინანსური დეცენტრალიზაცია ქმნის მექანიზმს იმისათვის, რომ მუნიციპალიტეტისათვის მომგებიანი გახდეს ეკონომიკური აქტივობა, ხოლო ეკონომიკური აქტივობა შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი მუნიციპალიტეტს გადაეცემა მიწა ქონება და სხვა რესურსები. უნდა აღინიშნოს ასევე ისიც, რომ მუნიციპალიტეტის არათანაბარი ეკონომიკური განვითარების გამო საშემოსავლო გადასახადის ნაწილში ადგილზე დატოებამ შეიძლება დადებითი გავლენა მოახდინოს მუნიციპალიტეტის მხოლოდ ცირე ნაწილზე, სადაც შედარებით მაღალია დაქირავებულთა წილი, ზოგიერთი თვითმმართველობისთვის შემოსავლების დის თვალსაზრისით უფრო მნიშვნელოვანი შეიძლება აღმოჩნდეს პირობითად სასოფლო და ან არასასოფლო სამეურნეო მიწები ბუნებრივი რესურსების გადაცემა. საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, დეცენტრალიზაციის პოლიტიკის ერთ-ერთი ამოცანა უნდა იყოს საწყის ეტაპზე გამოიკვეთოს ის მუნიციპალიტეტები, რომელთა თავიანთი ეკონომიკური განვითარებით ცენტრალური ბიუჯეტისგან დამოუკიდებლად შეუძლიათ საკუთარი უფლებამოსილებების განხორციელება. მოკლედ ეს მინდოდა მოკლე ანალიზი გამეკეთებინა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ძელი გამოვიდა, თუმცა ამ საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ შეგვიძლია რომ გავაგრძელოთ მომავალში დისკუსიები. მე კიდევ ერთხელ ბატონ ზაზას გადავხდი იქიდან გამომდინარე რეგიონალური განვითარების კომიტეტი და ასევე ინფრასტრუქტურის სამინისტრო აქტიურად არიან ჩართულები იმ მიმართულებით, რომ თვითმმართველობებს და რეგიონებს კიდევ უფრო მეტი განვითარების შესაძლებლობა მიცეთ, კიდევ უფრო მეტი კომპეტენციები მიცეთ და იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ზოგადად ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის რეგიონალური განვითარება ერთ-ერთი ქვაკუთხედია, როგორც თითოეულმა თქვენთან ძალიან კარგად იცით და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ რეგიონები განვითარდეს პირველ რიგში. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო სულხან, თქვენ ნამდვილად თქვენს მოხსენებაში პრაქტიკულად მომიოიხილეთ ყველა ის საკითხი, რომელიც ნამდვილად წვავია და დგას გამოწვევად ჩვენს წინაშე. მე მინდა ხაზი გაუსვა მაინც კიდევ რომ გამოყო რამოდენიმე საკითხი, ეს იყო რაც თქვენ ახსენეს ხადია, ეს არის საშემოსავლო გადასახადის საკითხი. თქვენ იცით რომ ეს საკითხი მუდმივად იდგა წინა პლანზე და როგორც კი დაისვა საკითხი რომ დღეგეს 19% მაშინვე გაჩნდა კითხვა რატო დღეგე და რატო არა საშემოსავლო გადასახადი. და თქვენ იცით, ის მე ვაქვს პატივი რომ იმ სამუშაო ჯგუფში ვიმუშაო, რომელიც აი ამ ფისკალური დეცენტრალიზაციის მიმართულებით მუშაობს. ამ ჯგუფში მომზადებულიც არის საკმაოდ ვრცელი წინადადებას და მუშაობის წინადადებას ვერ ზდავორქვენ, ეს არის პრაქტიკულად ალტერნატიული პროექტი, რომელიც ითვალისწინებს საშემოსავლო გადასახადის თანათანობით გადატანას, ამაზე მიმდინარეობს მსჯელობას. იმედი გვაქვს ბატონი გიორგი შემოგვიერთდება და ის ნამდვილად ჩართული არის ამ პროცესში და ქონდა მასთან ძალიან აქტიური დიალოგი, დისკუსიები და ვიცი რომ დარწმუნებული ვარ ეს დისკუსიები კიდევ გაგრძელდება და მე ვალთ ალბათ იმ კონსენსუსამდე როგორ შეიძლება ამ პრობლემის გადაწყვეტა და საშემოსავლო გადასახადს ის მნიშვნელობა ის რეალურად ხელს უწყობს თვითმმართველობის როლის გაზრდას არა მარტო ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების, ასევე სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესების კუთხით. რადგან ასეთ შემთხვევაში ის რეალურად არის დაინტერესებული თვითმმართველობა თავისი მოსახლეობის დასაქმებას შეუწყოს ხელი და ამით მიიღოს ბიუჯეტში დამატებითი შემოსავლები. დღესდღეობით სოციალური დახმარებების იქით პრაქტიკულად მუნიციპალიტეტის საქმიანობა ამ მიმართულებით არ ხდება და არადა ამ კუთხით თუ შევხედავთ საკითხს, ცხადია შეიძლება საკმაოდ გაიზარდოს მუნიციპალიტეტების როლი. და კიდევ ის საკითხი, რომელიც თქვენ ახსენეთ, ქონების გადასახადი. ქონების გადასახადი ყოველთვის იყო და დღესაც არის მუნიციპალიტეტის ძირითადი
თქვათ წყარო, თუმცა მან შეიძლება გაუსვათ ხაზი მეორე პრობლემას, რომელზედაც ხშირად აყენებენ მუნიციპალიტეტები, ეს ეხება საგადასახადო ბაზასთან ხელმისაწვდომობას. ყოველთვის იდგა და დღესაც არის ეს პრობლემა, რამდენად არის სრულყოფილი ის აღწერილი ქონება, რომლიდანაც მიიღებულობენ მუნიციპალიტეტების შემოსავალს. თქვენი ცნობით კონსტიტუციაში შეტანილი ცვლილებით, რომელიც ცოტა ხანში ამოქმედდება, განისაზღვრა, რომ ადგილობრივი მუნიციპალიტეტების საკუთარი უფლებამოსილებები არის არამარტო ექსკლუზიური, არამედ არის სრულიც. ეს ნიშნავს იმას, რომ ადგილობრივი გადასახადი, რომელიც წარმოადგენს მუნიციპალიტეტის საკუთარ უფლებამოსილებას, უნდა იყოს არამხოლოდ ექსკლუზიური, ანუ მარტო მას კი არ აქვს ყოველდღიური შემოღების უფლება, არამედ უნდა იყოს სრული, ანუ მას უნდა გააჩნდეს უფლებამოსილებები დაწყებული მარეგულირებიდან დამთავრებული ადმინისტრირებასთან დაკავშირებით. ხადეღა საუბარი არის იმის თაობაზე, რომ მუნიციპალიტეტმა საკუთარი საგადასახადო სამსახური შექმნას, მაგრამ მას უნდა გააჩნდეს გარკვეული მექანიზმები იმისაც, რომ მიიღოს სრული ინფორმაცია და აუცილებელი ინფორმაცია და გარკვეულწილად კონდეს მექანიზმი იმის, რომ ზეგავლენა მოახდინოს იგივე საგადასახადო სამსახურებზე ამ მისი ბიუჯეტისათვის მისაღები გადასახადების ამაღებასთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონო სულხან, მინდა სიტყვა გადავცე ბატონ ირაკლი აბესაძეს, რომელიც წლების განმავლობაში მუშაობდა მერიაში და ძალიან კარგად იცის ის საკითხები, ის პრობლემები, რომელიც თვითმართველობის წინაშე დგას. ასე რომ გთხოვთ ბატონ ირაკლი. დიდი მადლობა, მოგესალმებით ყველას და მე მინდა ასე ვთქვათ, ჩემი გამოსვლის დრო დავხარჯო ძალიან პრაქტიკულ პრობლემაზე, რომელიც ეხლა აქ მყოფ პატივცემულ მერებს და თვითმმართველობის წარმომადგენლებს უდგათ. ეს არის ბიუჯეტირების პროცესი და ბიუჯეტის დაგეგვის პროცესი. თუმცა სანამ ამ საკითხზე გადავალ, ორიოდე სიტყვით მინდა შევეხო იმ რეფორმას, რომელზედაც უკვე იყო საუბარი, რამდენად ის წარმატებული და წინგადადგმული ნაბიჯია ადგილობრივი თვითმმართველობებისთვის, ფისკალური დამოუკიდებლობის უზრუნველყოფის კუთხით, გულისხმობ გათანაბრებითი ტრანსფერის გაუქმებას და მის ნაცვლად დღგ-ს 19%-ის გადანაწილებას გარკვეული ფორმულით ადგილობრივ თვითმმართველობებზე. თუკი ჩვენი ეხლანდელი პანელის, ასე ვთქვათ, სათაურს ფისკალურ დეცენტრალიზაციას ავხსნით, რა თქმა უნდა, საშემოსავლო საგადასახადო შემოსავლების პროცენტული მაჩვენებელი საკუთარ შემოსავლებთან მიმართებაში იზრდება და კარგია. რა თქმა უნდა, საგადასახადო შემოსავლების მიმართება გასაწევ ხარჯებთან მიმართებაში მაქსიმუმზე ადის და ესეც ძალიან კარგია. მესამე კომპონენტი, რომელზეც არ გვისაუბრია, თუმცა შეიძლება აქტუალური ჯერჯერობით სამცხოვრად არ იყოს, ეს არის საერთაშორისო საინვესტიციო სესხებზე წვდომა ადგილობრივი თვითმმართველობების, რამდენად ის ხელმისაწვდომია თვითმმართველობებისთვის, მაგრამ ისვის თავი შეკითხვა. ის ფინანსური რესურსი, რომელსაც ჩვენ თუნდაც ამ რეფორმის შემდეგ ვაძლევთ თვითმმართველობებს, რამდენად საკმარისია ან რამდენად ადეკვატურია იმ შესაძლებლობების, რომელიც დღეს სახელმწიფოს გააჩნია. და მე მინდა მარტივად გითხრათ, რომ გარდა თბილისისა, რომელსაკიცაც მე დღეს ბევრ ასე ვთქვათ მომენტის გამო არ შევეხები და პირველში იმიტომ, რომ ფინანსური პრობლემები თბილისს ყველაზე ნაკლებად აწუხებს და ყველაზე მეტად ასე ვთქვათ შეგვიძლია აქ ვთქვათ, რომ მეტნაკლებად თვითმმართველობა ფუნქციონირებს პატარა რეგიონებში და დამეთანხმებიან ალბათ შემდგომ გამოსვლელები, ან თუ არ დამეთანხმებიან, მათთვის ეს რეალობა ცნობილია. ფაქტიურად ბიუჯეტის დაგეგმვის დროს კაპიტალური პროექტების გათვალისწინება და დაგეგმვა ვერ ხერხდება. მათ უბრალოდ არ აქვთ ფინანსური რესურსი იმისათვის, რომ მომავალი წლის კაპიტალური პროექტები დაგეგმონ და შევხვდება მათ შორის მუნიციპალიტეტების ბიუჯეტები, სადაც სამწუხაროდ მომავალი წლის კაპიტალურ ბიუჯეტში შეიძლება მითითებული იყოს 0. ან შეიძლება იყოს მითითებული რამოდენიმე 1000 ან თუნდაც 10000 ლარი, რაც რა თქმა უნდა აბსოლუტურად შეუსაბამოა იმ ინფრასტრუქტურულ თუ ასე ვთქვათ პრობლემებთან, რომელიცაც თავისთავში მოიცავს კაპიტალური პროექტების განხორციელება. ანუ სახელმწიფო არ უაძლევთ ამ ადამიანებს მომავალი წლის ბიუჯეტირების დროს შესაძლებლობას დაგეგმონ საკუთარი მუნიციპალიტეტის განვითარება და თუ კი ვაძლევთ საკმარის რესურსს, უბრალოდ ხელფასზეა იყონ ან საბავშვო ბაღმა იფუნქციონიროს, ეს არ არის რა თქმა უნდა საკმარისი იმისთვის, რომ მუნიციპალიტეტს რეალურად კონდეს პასუხის საშუალება საკუთარ ამომრჩეველთან აქ საუბრობ და ხელვაჩაურის მე სხვა პრობლემებზე დაყრდნობით, თუმცა რა თქმა უნდა ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა შეიძლება ვიღაცა გულში ფიქრობდეს, რომ ჩვენ არ ვართ დიდარი სახელმწიფო და რა თქმა უნდა ყველა მუნიციპალიტეტს მუდმივად ვერ მივცემთ იმის შესაძლებლობას, რომ განახორციელოს იმ
იმ რაოდენობით და იმ მოცულობით პროექტები, რაც რეალურად საჭიროა. ანუ ვაკეთებთ თუ არა ყველაფერს, რაც ჩვენ შესაძლებლობებშია. მე მინდა ვისაუბრო ეგრეთ წოდებულ არა, პირდაპირ ბიუჯეტში ასე ქვია და გიორგი მართლაც თუ შემოგვესწრება ფინანსთან ინსის მოადგილე, საინტერესო იქნება მისი აზრის მოსმენა, რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდი. კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღვნიშნავ, რომ მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებმა კარგად იციან, რა არის ეს ფონდი. საშუალოდ 280 მილიონ ლარს ყოველ წელს სახელმწიფო დებს ფონდში, სწორედ ადგილობრივ თვითმმართველ ერთეულებში კაპიტალური პროექტების განსახორციელებლად. ოღონდ ამ ფულს არ აძლევს თვითმმართველობებს წინასწარ ბიუჯეტის მიღების დროს, მაგალითად 2018 წლის დეკემბერში, არამედ სახელმწიფო ბიუჯეტის დამტკიცების შემდგომ იანვრიდან იწყებს ფაქტიურად ამ თანხების გადანაწილებას თვითმმართველობებზე, იანვრიდან იწყებს ფაქტიურად ამ პროექტების რეალურად ჯელობას და შეფასებას. მაგალითად, მიმდინარე წლის ფაქტი რომ გითხრათ, რამდენადაც მე ჩავხედე ბიუჯეტის შესრულების ანგარიში 289 მილიონიანი ფონდიდან, რომელიც აი თქვენ ქალაქებში და რეგიონებში უნდა დახარჯულიყო, პირველი ნოემბრის მდგომარეობით 121 მილიონი იყო მხოლოდ დახარჯული, ანუ ნახევარიც კი არ იყო დახარჯული. რატო დავიჯერო, რომ ეხა თქვენ თითოეულ თქვენთაგანსო კითხო თქვენ რაიონში რა პრობლემებია, დარწმუნებულო რომ 280 მილიონის პრობლემას სათითაოდ იტყვით თითოეული მუნიციპალიტეტი. მაგრამ პრობლემაა იმაში, პრობლემაა სწორედ იმ შუალედურ ბიუროკრატიაში, რომლის გავლითაც თქვენ იღებთ ამ თანხას. პრობლემაა იმაში, რომ თქვენ ბიუჯეტის დაგეგმვის დროს არ გეძლევათ შესაძლებლობა წინასწარ ასახოთ უკვე ეს პროექტები ბიუჯეტში, მისი ტენდერის ჩატარებაზე და მის პროექტირებაზე და მის შესრულებაზე ზრუნვა დაიწყოთ 1 იანვრიდანვე და არა შუა წლის განმავლობაში, როდესაც რეალურად უკვე ეს მოსწრებადი არ არის და შემდგომ თანხებს ვერ ითვისებთ. ამიტომ, როდესაც ვსაუბრობთ პოლიტიკურ დამოუკიდებლობაზე, კი თვითმმართველობების, რომელიც პირდაპირ გადის ფინანსურ დამოუკიდებლობაზე, მაშინ კარგად უნდა შევხედოთ, რომ დღეს ჩვენი თვითმმართველობების დიდი უმრავლესობა, ასე ვიტყოდი, აქ შეიძლება დიდი ქალაქის წარმომადგენლები იყვნენ, ვისაც ასევე არ უდგას ეს პრობლემა, როგორც თბილისს, და მე ნამდვილად არ გადამიხედავ 79-ე თუ რამდენი მუნიციპალიტეტს არის ყოველას ბიუჯეტისთვის, ამ რეალურად ჩვენ ყავს ძალიან ბევრი მუნიციპალიტეტი, რომელსაც სახელმწიფო მართავს აი ხელით და ზემოდან, ასე ვთქვათ, უხილავი ძაფებით, სწორედ რეგიონული სამინისტროს გავლით, რაღაც სამთავრობო კომისიის გავლით და საბიუჯეტო წლის დაწყების შემდეგ აძლევს კაპიტალური პროექტებისთვის თანხას. რა თქმა უნდა, ეს არის პრობლემა, რა თქმა უნდა, ეს იძლევა მათ შორის პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღების შესაძლებლობას. ეს გარკვეულწილად იგივეა, რაზეც გათანაბრებითი ტრანსფერის უარყოფით ხარეებზე ვსაუბრობდით, როდესაც ვსაუბრობდით, რომ გათანაბრებითი ტრანსფერის დროს თვითმმართველობის ბედი დიდწილად იყო დამოკიდებული ჩინოვნიკების გადაწყვეტილებაზე. მე მინდა შეგახსენოთ ერთი ესეთი მაგალითი თბილისის ცხოვრებიდან, როდესაც მაშინდელი ფინანსთა მინისტრის ნოდარ ხადურის ერთ დილით მიღებული ბრძანებით, ისე რომ არანაირი კონსულტაცია თვითმმართველობასთან არ შემდგარა, 50 მილიონი ლარით შეუმცირდა ტრანსფერი მაშინდელ თბილისის მერიას. იგივე შეიძლება ახლაც, მე დარწმუნებული ვარ, რომ აბსოლუტური უმრავლესობა თქვენი, ანუ უმრავლესობა სრულად გაურკვევლობაშია, რა თანხები ექნება მათ კაპიტალური პროექტების განსახორციელებლად, ან მოესწრება თუ არა იმ თანხების იმ დროზე ჩარიცხვა, რომ შემდგომ პროექტები განახორციელოთ. ამის მაგალითად კიდევ ერთხელ მომყავს 280 მილიონიდან დახარჯული მხოლოდ 120 მილიონი ქვეყანაში, სადაც ინფრასტრუქტურული პროექტები საკმარისზე მეტია. ამიტომ ძალიან კარგია, როდესაც ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, ДГГ-ს ასე ვთქვათ რეფორმაზე, უფრო სწორად საკუთარი შემოსულობების რეფორმაზე თვითმმართველობაში, ძალიან კარგია, როცა ვსაუბრობდით უფლებამოსილებების გაფართოვებაზე წინა პანელზე, მაგრამ როდესაც ასე ვთქვათ ლაშა დამენია ჩემი პოლიტიკური გუნდის წარმომადგენელმა წინა პანელზეც განაცხადა, რომ ასევე მნიშვნელოვანია, რომ პოლიტიკურ ნებას შედავდეთ ცენტრალური ხელისუფლების თვითმმართველობის გაძლიერებისკენ გადადგმულს, აი ამ ფინანსურ ნაწილში სამდოდ მე ვეგრძნობ ასეთ პოლიტიკურ ნებას და სამწუხაროდ თვითმმართველობები მიუხედავად ამ რეფორმისა კაპიტალური პროექტების განხორციელების ნაწილში დიდწილად რჩებიან ცენტრალურ ხელისუფლების ნებასურულზე დამოკიდებულები და იმედი მაქვს, რომ ეს პრობლემაც იქნება სათანადოდ ყურადღება მიქცეული და გამოსწორებული. მადლობა. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, ნამდვილად ძალიან საინტერესო იყო თქვენი გამოსვლა და საკითხების დასმული, რომელზეც და შეიძლება აქამდე ყურადღება არც ჰქონდა გამახვილებული. ეს არ ეხება არამარტო სისხლს, არამედ რეალურად საკითხი დგება იმაზე, რამდენად არის ნდობა, პირდაპირ როგორ ნდობა სახელმწიფო თვითმმართველობასთან მიმართებაში. შემიძლია გითხრათ, აი ბოლო კონსტიტუციური ცვლილებამდეც კი კონსტიტუციავე აღიარებდა, რომ თვითმმართველობა ეს არის საფრთხის შემცველი დაწესებულება. კონსტიტუციაში პირდაპირ გვიწერია დღევანდელ კონსტიტუციაში, რომელიც
იმედია ცოტა ხანში უკვე შევაცვლება, შევიდაცვლება და ამოქმედება გვეწერა პირდაპირ თვითმმართველობა ხორციელდება სახელმწიფო სუვერენიტეტის შეულახო. თითქოს თვითმმართველობა იყო რაღაცა საშინელება ისეთი რამე, რომელსაც შეეძლო შეელახა სუვერენიტეტი. Ну, ცხადი ეს ფაქტორი არსებობს, არსებობდა და არსებობს. Да, ერთ-ერთი ყველაზე კარგი მექანიზმი, რომელიცაც შეიძლება ეს დობა აღდგეს, არის თუნდაც ეს ფორუმი, როდესაც ხდება დიალოგი სახელმწიფო ხელისუფლებასა და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის. Და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ეს არის თვითონ მუნიციპალიტეტების საქმიანობა. იმიტომ რომ მუდმივად დგება საკითხი, რომ ადრეს კონი ამაზეც საუბრები, რომ აი შეიძლება მე თვითმმართველობა რო ჩვენ ამდენი ფული რომ მივცეთ, რომ ისინი აითვისებენ თუ არა ამას, გააკეთებენ თუ არა, ხო არ მოხდება კორუფცია, ხო არ მოხდება რაღაცა დანაშაული და ასე შემდეგ. ცხადი ეს ნდობას მოპოვება ჭირდება, თუმცა კიდევ უფრო ეს არის დროის ფაქტორი, მაგრამ მეორე მხრივ, რა თქმა უნდა არსებობდეს ის სამართლებრივი მექანიზმები და რა თქმა უნდა გადაიხედოს იმ მექანიზმსაც, რომელიც თქვა იგივე რეგიონებში განსახორციელებული პროექტების ფონდს შეეხება. როგორ შეიძლება რომ ეს თანხა, რომელიც პრაქტიკულად აუთვისებელი რჩება და მაშინ როდესაც უამრავი საქმეა გასაკეთებელი, ეს თანხა არჩევოდეს აუთვისებელი და ის მიდიოდეს ზუსტად იმ მოქალაქემდე, იმ პრობლემამდე, რომელსაც სჭირდება გადაწყვეტა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, მე მინდა ჯერაც სიტყვა გადავცე ბატონ გიორგი ტყემალაძე, ჩვენ მქონდა საუბარი იმის თაობაზე, რომ ფისკალური დეცენტრალიზაცია ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ დიდი ბიუჯეტი და ბევრი ფული. ფისკალური დეცენტრალიზაცია ამავდროულად და შეიძლება ითქვას პირველ რიგშიაც გულისხმობს იმას, რომ ეს ბიუჯეტი დამოუკიდებლად უნდა ხდებოდეს მისი განკარგვა და დამოუკიდებლობის უმთავრესი გარანტი ეს არის სწორედ წარმომადგენლობითი ორგანო. ბატონი გიორგი წარმოადგენს სწორედ ამ წარმომადგენლობით ორგანოს ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე გახლავთ, რომელიც რეალურად უნდა იღებდეს პოლიტიკური ხასიათის გადაწყვეტილებებს იმის თაობაზე, ბიუჯეტი რაში დაიხარჯოს და როგორ მოხდეს მისი განკარგვა. გისმენთ ბატონი გიორგი. მოგესალმებით, დიდი მადლობა პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მეც მინდა რომ შეუერთდე სამადლობელ სიტყვებს. მე მინდა განსაკუთრებით დიდი მადლობა გადაუხადო რეგიონალური მართვის და თვითმმართველობის კომიტეტს, ბატონ ზაზას, იმიტომ რომ ჩვენ დღეს ეს არის უკვე შეგვიძლია ვთქვა ძალიან წარმატებული ფორუმი, რომელიც რიგით მესამე ვიკრიბები და ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი ჩემი კოლეგები დამეთანხმებიან, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი ფორმატი, ძალიან წარმატებული და ჩვენ უკვე განულ ფორუმებზე გვქონდა და გვაქვს ძალიან კარგი მაგალითები თუ როგორი წარმატებით და წარმატებები მოყვა, ასე ვთქვათ, იმ შედეგებს, რომ ჩვენი ერთობლივი კომუნიკაცია და ძალიან მნიშვნელოვანი რო ძალიან აქტიური და მაღალი მხარდაჭერა აქვს ცენტრალური ხელისუფლებისგან, თვითონ პრემიერისგან და ძალიან მაღალ დონეზე არის აყვანილი ის, რომ დიალოგი თვითმმართველობასა და ცენტრალურ ხელისუფლებას შორის იყოს ძალიან მაქსიმალური. Да, амаში, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ბატონ ზაზა დიდი მადლობა და ჩვენ დღეს კიდევ გვაქვს ძალიან საინტერესო დისკუსიის შესაძლებლობა. მე ჩემი გამოსვლით, ასე ვთქვათ, დიდ დროს არ წავიღებ, უფრო საინტერესო ალბათ დისკუსია იქნება ჩვენ შორის, ჩვენი ურთიერთ აზრების გაცვლა, კითხვა-პასუხი, მაგრამ რა თქმა უნდა, რამოდენიმე სიტყვით შევეხები, ასე ვთქვათ, ფისკალური დეცენტრალიზაციის კუთხით განხორციელებული და მომავალში რა თქმა უნდა განსახორციელებელ სასურველ ნაბიჯებს. პირველ რიგში მინდა ვთქვა და მეც შევეხები იმ საკანონმდებლო პროექტს, რომელიც არის გათვალისწინებული უკვე საბიუჯეტო ბიუჯეტში, რომელიც ითვალისწინებს დამატებით ღირებულების გადასახადის შემოღებასთან დაკავშირებით იმ სქემას, რომელიც არის შემოთავაზებული. Да, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველანი ვთანხმდებით იმაზე, რომ მნიშვნელოვნად არის ეს წინ გადადგმული ნაბიჯი გამომდინარე იქიდან, რომ ყველა მუნიციპალიტეტის რესურსი აქედან იზრდება, განსხვავებით თბილისისგან, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ რა თქმა უნდა ვთანხმდებით იმაზე, რომ ეს არის მნიშვნელოვანი გადადგმული წინ გადადგმული ნაბიჯი. ასევე ჩვენ რა თქმა უნდა არ ვამბობთ იმას, რომ ეს არის ის მოდელი, რომელიც არის საუკეთესო და ამ მიმართულებით იყო აქაც საუბარი და ჩვენ ყოველთვის საუბრობთ საშემოსავლო მეწარმე სუბიექტების საშემოსავლო გადასახადებთან დაკავშირებით და მე დარწმუნებული ვარ ის დიდი, ასე ვთქვათ, რეფორმა, რომელიც არის თავრობის მიერ დაანონსებული
ზოგადად დეცენტრალიზაციასთან დაკავშირებით და რომელიც რეგიონალური განვითარების სამინისტროში ძალიან მისი კოორდინირებით ძალიან აქტიურად მიდის მუშაობა ამ რეფორმასთან დაკავშირებით, საკმაოდ მოცულობითი რაოდენობა ადამიანების არიან ჩართულები, როგორც თვითმართველობის წარმომადგენლები, ასევე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ექსპერტების მხრიდან და ძალიან საინტერესო დისკუსიები ქონდა, გვექნება მომავალში და დარწმუნებული ვარ, რომ ფინანს სამინისტროსთან ერთად ჩვენ კიდევ უფრო გრძელვადიან სტრატეგიაში ავსახავთ კიდევ უფრო საინტერესო დამოუკიდებელ მოდელს იმისა, რომ თითოეულ მუნიციპალიტეტს ქონდეს მეტი შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, როგორც ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილში, ასევე რა თქმა უნდა დაგეგმარებით ნაწილში და ასევე ორი სიტყვით იმასაც ვიტყვი, რომ დამატებითი ღირებულების გასაღადის ეს მოდელი რა თქმა უნდა დაგეგმარების ნაწილშიც ის რომ როგორ ხდება თანხების მომავალში მიღება, ესეც ამ მიმართულებით უწყობს ხელს. მე ბევრს არ გავაგრძელებ და უბრალოდ დამეთანხმებით ალბათ კოლეგებო, რომ სამუშაო ნამდვილად გვაქვს იმ მიმართულებით, რომ კიდევ უფრო მეტი და მადლობა ყველას, რა თქმა უნდა, ამის მზაობისთვის, რომ ძათარი ხელისუფლება, რომ მეტი დეცენტრალიზაცია იყოს განხორციელებული, მეტი დამოუკიდებლობა ქონდეს ყველა მემართულებით და მათ შორის, რა თქმა უნდა, ფისკალური, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თითოეულ ჩვენ მუნიციპალიტეტს და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ასეთი ფორმატებით, ასეთი ურთიერთობით და მეტი კომუნიკაციით ცენტრალურ ხელისუფლებასთან მივახწევთ და მივალთ იმ მოდელზე, რომელიც, ასე ვთქვათ, იქნება კიდევ უფრო გაუმჯობესებული. ასევე ერთი ორი სიტყვით იმასაც ვიტყვი, რომ საკმაოდ დადებითად არის ევროსაბჭოს მონიტორინგის მისიაში ის ბოლო განხორციელებული საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელიც დეცენტრალიზაციის მიმართულებით და ზოგადად თვითმართველობის მიმართულებით იქნა ასახული და მე კიდევ ერთხელ დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში ჩვენ კიდევ უფრო მეტი დამოუკიდებლობის და დეცენტრალიზაციის კუთხით გვექნება კიდევ უფრო წარმატებული და კიდევ უფრო გაუმჯობესებული მექანიზმი შემოთავაზებული იმ გრძელვადიან სტრატეგიაში. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და მზად ვართ მივიღოთ მონაწილეობა დისკუსიაში. მადლობა. დიდი მადლობა ბატონო გიორგი, ნამდვილად გეთანხმებით. ეს ახალი მოდელი, რომელიც ითვალისწინებს წინასწარ უკვე 18%-ის განსაზღვრას, ნამდვილად შეუწყობს ხელს იმას, რომ მუნიციპალიტეტებმა შეძლონ თავიდანვე დაგეგმონ თავიანთი ბიუჯეტი და არ იყონ დამოკიდებული, არ ელოდებოდნენ თქვათ სექტემბერს თუ ოქტომბერს, როდესაც ბოლოს და ბოლოს გაიგებენ რამდენი იქნებოდა გათანაბრული ტრანსფერი. მე მინდა ახლა სიტყვა გადავცე ბატონ დავით ხოსლუაშვილს, რომელიც წლების განმავლობაში ფინანსთა სამინისტროშიაც მუშაობდა, დღეს წარმოადგენს ასოციაციის ადგილობრივი თვითმართველობის ფინანსთა ასოციაციის პრეზიდენტს, აქვს ძალიან მჭიდრო ურთიერთობა თითოეულ მუნიციპალიტეტებთან, ასე რომ ყოველი მხრივ იცის როგორც ფინანსთა სამინისტროს, ისევე მუნიციპალიტეტების პრობლემები. გისმენთ ბატონო დავითი. მოგესალმებით. პირველ რიგში მეც მინდა აუცილებლად შევერთე და მადლობა გადაუხადო ბატონ ზაზას და თვითმართველობის კომიტეტის იმ გუნდს, რომელიც ნამდვილად ძალიან კარგ საქმეს აკეთებს. აგრეთვე მინდა გადაუხადო მადლობა რეგიონების სამინისტროს, მათ შორის ქალბატონ ზიას და მთელ მის გუნდს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვან და კარგ საქმეს აკეთებენ და ძალიან დიდი შემადგენლობით არიან ჩართული ამ საქმეში. მნიშვნელოვანია, ძალიან მე დარწმუნებული ვარ ჩვენ აქ ვინც ვართ, ყველას გული შეგვტკივა ჩვენი ქვეყნისთვის და ყველა ფიქრობს თუ რა და როგორ უნდა მოხდეს, რა უნდა გაუმჯობესდეს და როგორ უნდა გაუმჯობესდეს. ამიტომაც თითოეული გამომსვლელი თავის გულის ტკივილს იძახის და ზუსტად იმ პრობლემებს წარმოაჩენს, რომელიც არის დღეს და არსებობს ქვეყანაში. და მე ვფიქრობ, სწორედ ამიტომაც შეიქმნა ეს ჯგუფი, ამიტომაც ხდება ეს რეფორმა და მადლობა კიდევ ერთხელ, რომ ეს კარგი რეფორმა წამოიწყეთ. მნიშვნელოვანია არა მარტო იმიტომ, რომ თქვათ რაღაცას ვაკეთებთ, უკვე დაიწყო ეს გზა, შეუქცევადი პროცესი დაიწყო რეალურად და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს გზა აუცილებლად ტაძრამდე მიგვიყვანს. რა შეეხება რეფორმას, უკვე მნიშვნელოვანი ნაბიჯებიც გადაიდგა, მათ შორის მეგობრებმა აღნიშნეს დღგ-სთან დაკავშირებით. Ну, რა თქმა უნდა, იქამდე ჯერ შორია, რომ რაღაც ბოლო და საუკეთესო იყოს ეს ჩვენი გატარებული რაღაც რეფორმები, მაგრამ უკვე თქვათ დღგ-ს დატოვება რამოდენიმე აუნჯობესებს არსებულ სიტუაციას. პირველი ის არის, რომ
აღარ არის დამოკიდებული თვითმართველობა როდის გადაურიცხავენ ტრანსფერს. თვეში ერთხელ უნდა ეხო ერთო ფინანსამშოს გამომირიცხეო. ავტომატურად ყოველდღიურად შევა ეს თანხები ბიუჯეტში. მეორე ის რომ თუ შემოსავალი შემოვიდა აღარ შემცირდება გათანაბრებითი ტრანსფერი. Და ნუ ამ ეტაპზე კიდე გარდამავალ პერიოდში რაღაც შეზღუდვები არსებობს, იმედია ამასთან დაკავშირებით ცოტაღაში მოგვარდება ეს პრობლემა და ეს პრობლემა აღარ დარჩება. მაგრამ მაინც მინდა გავამახვილო იმასთან დაკავშირებით, რომ თავარია მოტივაცია. როცა რეფორმაზე ვლაპარაკობთ, არასწორად გახორციელებული ფისკალური რეფორმა დიდ რისკებს შეიცავს, შეიძლება პირდაპირ ქვეყნის ეკონომიკაზე იმოქმედოს. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია სწორად განხორციელება. მათ შორის მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ფისკალური დეცენტრალიზაციის დროს თვითმართველობის ხელისუფლებას ჰქონდეს მოტივაცია იმუშაოს, რომ შემოსავალი გაზარდოს. და შესაძლებელი ალბათ უკეთესი იქნება ისეთი გადასახადი დარჩეს, რომლის ფორმირებაშიც მას შეუძლია რომ რაღაც მონაწილეობა მიიღოს, მაგალითად თქვა საშემოსავლო. სხვათა შორის იმ ჯგუფებში, რომელიც შექმნილია რეგიონების სამინისტროსთან ერთად, ძალიან კარგი მუშაობა მიდის ამასთან დაკავშირებით, საშემოსავლო გადასახადთან დაკავშირებითაც არის მოსაზრებები და მე როგორც ვთქვი მომზადებულია კიდევაც ერთ-ერთი ვარიანტი, აგრეთვე ქონების გადასახადთან დაკავშირებითაც, იმიტომ რომ ქონების გადასახადი ბევრ შემთხვევაში ძალიან დიდი ნაწილი გათავისუფლებულია ქონების გადასახადისგან და ესეც რესურსია თვითმართველობისთვის. მე ვფიქრობ, მხოლოდ ეს არ არის. აუცილებელია აგრეთვე ის უფლებამოსილებები, რომელიც დღეს აქვს თვითმართველობას, იმის განხორციელებაში სრულად დამოუკიდებელი იყოს თვითმართველობა. თუ პირველ რიგში ალბათ ამაზეც უნდა ვიმსჯელოთ, რომ პირველ რიგში ეს დამოუკიდებლად უნდა მიიღოს ყველა იმ უფლებამოსილებაზე გადაწყვეტილება, რაც დღეს აქვს და შემდეგ თუ რამეს დაუმატებთ, რა თქმა უნდა იმაზეც უნდა გქონდეს დამატებით მიღების უფლება. მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, აქაც ბატონ ზაზას დავესესხები, ძალიან კარგად თქვა და კარგია რომ ფიქრობთ მუნიციპალიტეტში არსებული მოხელეების გადამზადებაზე, იმიტომ რომ დიდი თანხები აუცილებლად მოითხოვს. ფინანსების გაზრდა და ფინანსების დამოუკიდებლად განკარგვა აუცილებლად მოითხოვს პროფესიონალურ კადრებს. და ამ კუთხითაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან საჭიროა ამ გადამზადება. მე ვფიქრობ, უნდა იყოს აუცილებლად მცირე, ეფექტური და პროფესიონალური ხელისუფლება თვითმართველობის დონეზე, რომელიც თავისი მიმართულებით გადამზადდება და თავისი მიმართულებით ჩამოყალიბდება როგორც პროფესიონალი. ბატონმა ზაზამ აღნიშნა აკადემია, აგრეთვე არსებობს ძალიან კაი იდეა, აგრეთვე არსებობს ქვეყნ მაგალითად ამერი ჩვენი ასოციაცია კარგად ურთიერთობს ამერიკის და კანადის ფინანსთა თვითმართველობის ასოციაციასთან და იქ არის ძირითადად პროფესიულ ასოციაციებზე დამოკიდებული ეს გადამზადება, მთელი პროცესი. მე ამ დღევანდელი დღით ვისარგებლებ და მივიწევ ბატონ ზაზას, მაისში ტარდება ამერიკაში ასეთი დიდი შეხვედრა არის და თუ წამობძანდებით, იქ შეგვიძლია კონკრეტულად ნახოთ როგორ ვითარდება და როგორ ხდება გადამზადება თვითმართველობების. მადლობთ. დიდი მადლობა ბატონო დავით, ძალიან სასიამოვნოა რომ ბატონო გიორგი შემოგვიერთდა და სიმართლე გითხრათ, ჩვენ არც მეპარებოდა. ეს რა თქმა უნდა ეს საკითხი, რომელიც ვეხებით ფინანსთა სამინისტროს გარეშე, შეუძლებელია რომ წარიმართოს, მაგრამ მეორე მხრივ მინდა გაუსვა ხაზიათ რამეს, რომ წლების განმავლობაში მუდმივად ჰქონდა ჩვენ ფინანსთა სამინისტროსთან ურთიერთობა და შემიძლია თქვა, რომ არც თუ ისე კარგი ურთიერთობა ძირითადად შემოიფარგლებოდა ალბათ ჩარეზილ კალთან ყულყუთით და დგომით იმისა, რომ იქნება ვინმე პასუხი გაქვს. ამ კუთხით ნამდვილად გამორჩეული და განსხვავებული მიდგომები არის დღესდღეობით. მე მქონდა საშუალება, რომ დავსწრებოდი იმ შეხვედრას, რომელიც ბატონი გიორგისთან იმართება და შემიძლია სრული პასუხისგებლობით გითხრათ, რომ ეს არის ღია, აბსოლუტურად ღია ყოველგვარი თქვათ გადაჭარბების გარაშე ვეთქვი დისკუსიებისათვის. ცხადი არსეობს, ასთან სხვადასხვაობა არსეობს, განსხვავებული შეხედულებებიც, მაგრამ საკმაოდ ცხარე დისკუსიებიც იმართება, მაგრამ ეს დისკუსიები მიმდინარეობს დიალოგის რეჟიმში და ყოველთვის არის მზადყოფნა იმისა, რომ გამოვნახოთ უკეთესი საშუალებები იმისათვის, რომ ფისკალური დეცენტრალიზაცია წინ წავიდეს. ასე რომ გისმენთ ბატონო გიორგი.
დიდი მადლობა, მოგესალმებით. პირველ რიგში ბოდიში მინდა მოვიხადო იმისთვის, რომ ცოტა დაგვიანებით შემოგიერთეთ. საბიუჯეტო კომიტეტში იხილებოდა 2019 წლის ბიუჯეტის საბოლოო ვარიანტი და ვიძულებული ვიყავი იქ დამეწყობა და იქ დამესრულებია. ამიტომ კიდე ერთხელ ბოდიში მინდა მოვიხადო. რაც შეეხება დეცენტრალიზაციას ზოგადად და განსაკუთრებით ფისკალური დეცენტრალიზაციის კუთხით, ნუ ჩვენ ალბათ ყველა ერთად თანხმდებით, რომ დეცენტრალიზაცია არის უმნიშვნელოვანესი ფაქტორი ჩვენი ქვეყნის შემდგომი განვითარებისათვის, იმიტომ რომ ძლიერი ადგილობრივი თვითმმართველობა არის საწინდერი იმისი, რომ მართველობა ზოგადად ქვეყანაში იყოს მაღალ დონეზე და ნუ რა თქმა უნდა ამ მიმართულებით ჩვენ მნიშვნელოვანი ნაბიჯები ჯერ კიდევ გადასადგმელი გვაქვს. მე მინდა შევეხო იმ ცვლილებებს, რაც 2018 წლის გეგმავთ რომ განხორციელდეს და 2019 წლიდან ამოქმედდება და უკვე მომავალში კიდევ ერთად ვიმსჯელოთ იმისთვის, რომ ფისკალური დეცენტრალიზაცია უფრო აქტიურად მოხდეს და უფრო სწრაფი ტემპებით მოხდეს ჩვენს ქვეყანაში. პირველ რიგში მინდა შევეხო იმ სისტემას, რომელიც არსებობდა 2018 წლამდე. ეს იყო გათანმებული ტრანსფერის სისტემა და რომელსაც მე ვთვლი, რომ გარკვეული ნაკლოვანებები ნამდვილად ჰქონდა და ამ ნაკლოვანებებში მთავარს გამოყოფ, ეს იყო სირთული ამ ფორმულის, ძალიან რთული იყო მუნიციპალიტეტებისთვის, განსაზღვრად ზელვადიან პერიოდში, ან თუნდაც საშუალოვადიან პერიოდში მათი რესურსები, ეს ერთი მიმართულება და მეორე, რაც პრობლემატური იყო, ეს არის მოტივაციის საკითხი. ანუ მოტივაციაში გულისხმობს, როდესაც მუნიციპალიტეტი სხვადასხვა წყაროებიდან შეიძლება დაუშვა დამატებითი რესურსის მიღებას, მათ შორის ინვესტიციის განხორციელებით იქნებოდა მისი გადაწყვეტილებით, რომ დამატებითი რესურსი მიიღო, გარკვეულ შემოსავალს მიიღებდა, ეს ავტომატურად აისახებოდა ტრანსფერის ნაწილზე და ტრანსფერი, გათანმებული ტრანსფერი მომდენო წელს მცირდებოდა. რაც რა თქმა უნდა მოტივაციის ნაწილს მნიშვნელოვნად აფერხებდა მუნიციპალიტეტებში, ამიტომ როდესაც ჩვენ დავიწყებთ შეძლება 2019 წლის ახალ სისტემაზე, თავი იყო რომ ეს დემოტივატორი გამქრალი იყო სისტემიდან და ჩვენ GIZ-ის დახმარებით ვფიქრობ საკმაოდ კარგი ფორმულა ჩამოყალიბდა ამ ეტაპისთვის და DGG-ის განაწილება მოხდება კონკრეტული სტატისტიკური მონაცემების მიხედვით, რაც გარანტირებულს გახდის მუნიციპალიტეტების შემოსავლებას და მის ზდას ეკონომიკურ განვითარებასთან ერთად, ამავდროულად ყველა ის დამატებითი რესურსი, რომელსაც მუნიციპალიტეტი მისი აქტიურობით მოიპოვებს, ეს იქნება სხვადასხვა მოსაკრებლის სახით, სხვადასხვა სერვისი, მუნიციპალური სერვისის სახით თუ ინვესტიციის ხარჯზე ქონების გადასახადის სახით, სრულად იქნება მუნიციპალიტეტის განკარგვაში და ნუ აღარაფერი აღარ იქნება ის, რომ დემოტივატორი ქონდეს ამა თუ იმ მუნიციპალიტეტს. ეს დღევანდელ სისტემაში მე ვფიქრობ რომ მნიშვნელოვანი ცვლილებაა, თუმცა საბოლოო ჯამში ჩვენ ეტაპობრივად ფუნქციების დეცენტრალიზაციასთან ერთად რა თქმა უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ რესურსების დეცენტრალიზაცია მოხდეს. ჩვენ მშელობა ქონდა სამუშაო ჯგუფის ფარგლებში, რა თქმა უნდა რესურსებში იგულისხმება არა მხოლოდ ფულადი, არამედ ის ეკონომიკური რესურსები, რომლებიც შესაძლებელია გადაცემული იქნეს მუნიციპალიტეტზე. ეტაპობრივად ეს ნამდვილად უნდა მოხდეს და ფუნქციების გადაცემასთან ერთად უნდა იყოს ფინანსების მაქსიმალური დეცენტრალიზაციაც იმისთვის, რომ ყველა ფუნქციას კონდეს, რა თქმა უნდა, ადეკვატური დაფინანსება და ყველა მუნიციპალიტეტს კონდეს ადეკვატური დაფინანსების საშუალება. ამ მიმართულებით ფინანს სამინისტრო, როგორც ცნობილია, მზად არის, რომ აქტიურად იყოს ჩართული მუშა პროცესში. მივესალმები იმ ფაქტს, რომ მხოლოდ სამთავრობო უწყებები არ არიან ჩართული ამ პროცესში და არის ჩართული დაინტერესებული ორგანიზაციები, რომელთა ერთადერთი მართლა ღიად მიმდინარეობს საუბარი ამ მიმართულებებით და ვფიქრობთ, რომ მომდენო წლის შუა პერიოდამდე იქნება გზელვადიანი ხედვა საბოლოოდ ჩამოყალიბებული, თუ როგორ უნდა გადავიდეთ დეცენტრალიზაციის კიდევ ახალ მოდელზე. შეიძლება ეს, რაც დღეს გაკეთდა, რაც ცვლილებები კეთდება, კიდევ უფრო დაუხვეწოთ მომავალში და ახალი მექანიზმები შემოვიღოთ იმისთვის, მათ შორის ზიარი გადასახადების კიდევ უფრო მეტი ნაწილის ჩართულობით ამ სისტემაში, იმისთვის, რომ მუნიციპალიტეტებს რაც შეიძლება მეტი რესურსი ქონდეს. თუმცა ამავდროულად, რაზეც ბატონი დავითი საუბრობდა, წინა გამომცვლელი, აქ მნიშვნელოვანია მუნიციპალიტეტებში კვალიფიკაციის დონის მნიშვნელოვანი ამაღლება, იქ საჭიროა შიდა აუდიტის სისტემის დანერგვა, რათა მეტი ფინანსები უფრო ეფექტურად მოხდეს მათი ხარჯვა და არ იყოს რაიმე რისკებთან დაკავშირებული ამ მიმართულებითაც ალბათ ერთად ბევრი გვექნება სამუშაო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო გიორგი, რომ მოახერხეთ დასრულებათ. ეხლა გადავდივართ უკვე დისკუსიის რეჟიმზე და დარწმუნებული ვარ, ძირითადი კითხვები ალბათ სწორედ ეს მიმართ იქნება. გიაგისმენთ. ძანეთ.
მოგესალმებით, ნიკოლოზ ჯანიაშვილი, დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტის მერი. პირველ რიგში მადლობა მინდა ყველა ორგანიზატორს და ბატონ ზაზას გადაუხადო. ძალიან მნიშვნელოვანი არის ბატონმა გიორგიმ მოტივაციაზე ისაუბრა და ეს შეხვედრების დამერწმუნეთ მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობისთვის გარკვეულწილად მოტივატორი არის და მე მიხარია რომ პირველი შეხვედრის შემდეგ უკვე კონკრეტული შედეგები მოყვა, მათ შორის გათანაბრები ტრანსფერთან დაკავშირებით. ჩვენ ვაყენებდით ამ პრობლემას, რომ ადგილობრივი შემოსავლების დის პარალელურად გათანაბრებით ტრანსფერები გვიმცირდებოდა. დღგ-ის ნაწილის შემოტანით ეს პრობლემა მოიხსნა და ეს ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯია. ბატონმა ირაკლი რეგფონდებთან დაკავშირებით ისაუბრა და პრობლემებზე და დიდი თანხა ასათვისებელია, თუმცაღა მე ერთი რამის აღნიშვნა მინდა, რომ ჩვენც და უმრავლესობა თქვა ჩვენს რეგიონში სრულად ახერხებს ამ თანხის ათვისებას და სამუშაოები წლის ბოლომდე დამთავრდება და ალბათ წლის ბოლოს სრულად იქნება ათვისებული და რეგფონდი ჩემის აზრით აუცილებლად უნდა გაგრძელდეს ის მეთოდი, რაც აქვს და ინფრასტრუქტურის სამინისტროს სხვა უფრო კარგი მიდგომებიც აქვს და მე შემიძლია გითხრათ, რომ 2018 წლის დეკემბერში მუნიციპალიტეტებმა უკვე იციან რა თანხები ექნებათ გამოყოფილი და უკვე ვიჭირთ ადარიქს იმისთვის, რომ 2019 წლის იანვარ-თებერვალშივე მოხდეს ამა თუ იმ ტენდერების გამოცხადება და თანხის ათვისება, მათ შორის ფისკალურ ნაწილშიც დროულად მოხერხდება. ერთი პრობლემა, რომელიც გაკვრით იქნა აქ ნახსენები, ჩემი მუნიციპალიტეტის მაგალითზე შემიძლია ვთქვა, ეს არის ადგილობრივი შემოსავლები, კონკრეტულად მიწის გადასახადი, რომელიც თავიდან ბოლომდე შემოდის ადგილობრივ ბიუჯეტში და ჩვენი ადგილობრივი ბიუჯეტის შემოსავლის თითქმის 50% შეადგენს და რომლის ადმინისტრირებაში არანაირად არ არის ჩართული მუნიციპალიტეტი. ანუ თანხას ჩვენ ვიღებთ, გეგმავთ წინასწარ, მაგრამ ადმინისტრირება რამდენი ამოა, როგორ შემოვა, ვინ გადაიხდის, ვინ არ გადაიხდის, რამდენად დროულად გადაიხდიან, სამწუხაროდ ამაზე წვლომა არ გვაქვს და ხშირ შემთხვევაში კურიოზული ფაქტებიც არის, როდესაც გვეუბნებიან, რომ ეს არის კონფიდენციალური ინფორმაცია და შესაბამისად რაღაც ინფორმაციებს არ ვიღებ და აი აქ კარგი იქნება თუ რამე მექანიზმი შემუშავდება. მე არ მიმაჩნია სწორედ, რომ თქვა საგადასახადო ორგანოები მუნიციპალურ დონეზე უნდა დავიდნენ, რა თქმა უნდა ეს უნდა იყოს ცენტრალიზებული, მაგრამ რაღაცა დონით მუნიციპალიტეტს ალბათ უნდა ჰქონდეს ინფორმაციის მიღების უფლება, ჩარევის უფლებაც და ვთქვათ იმ შემთხვევაში თუ ვიცით, რომ ვინმე არიხდის ჩვენ კუთვნილ გადასახადს, რაიმე მექანიზმიც უნდა არსებობდეს იმისა, რომ მოხდეს ამ გადასახადის ამოღება, რათა დაგეგმილი ბიუჯეტი შესრულდეს და განვახორციელოთ ის პროექტები, რაც ჩვენ მოსახლეობის წინაშე განსახორციელებელია. დღევანდელი გადასახედიდან ჩემთვის დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტის მაგალითზე მთავარი პრობლემა არის სწორედ ეს ადგილობრივი შემოსავლების ადმინისტრირებაში ადგილობრივი თვითმმართველობის ჩართულობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ალბათ ეს კითხვა უფრო ბატონი გიორგისთან იქნება. მე ვიტყვი, უბრალოდ ვიტყოდი, რომ სანამ გვიგზავნებოდით, მანამდე იყო აქ მსჯელობა იმის თაობაზე, რომ ადგილობრივი გადასახადი ეს არის საკუთარი უფლებამოსილება, შესაბამისად ეს უნდა იყოს სრული, ცხადია, სისრული არ ნიშნავს იმას, რომ მუნიციპალიტეტმა საკუთარი საგადასახადო სამსახური შექმნას, მაგრამ მას უნდა გააჩნდეს გარკვეული მექანიზმები და როგორ შეიძლება არსებული მდგომარეობა დაიხვეწოს იმისათვის, რომ მას მუნიციპალიტეტებმა დროულად მიიღონ ინფორმაცია საგადასახადო ბაზის შესახებ, კონდეთ თქვა თუნდაც ხელშეწყობა იმაში, რომ მოხდეს სწორად აღრიცხვა და ასე შემდეგ. არის თუ არა მის შესაძლებლობები? დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ამაზე მე მგონი ბევრჯერ გვაქვს ნამუშევარი. და კიდე ერთხელ შემიძლია გიპასუხოთ. რაც შეეხება ქონების გადასახადის კუთხით, ამაზე ვსაუბრობ ძირითადად. დეკლარაციების მონიტორინგის და რისკული გადასახადების ამოღების შესაბამისი ბერკეტები სრულად არის დელეგირებული ჩვენ სახელმწიფოში შემოსავლების სამსახურს. ამიტომ რაიმე დამატებითი მექანიზმები მუნიციპალიტეტებისთვის, რომ ამოიღოს ეს გადასახადი მუნიციპალიტეტებთან, ნამდვილად ვერ იარსებებს და ჩვენ მქონდა გარკვეული წლების წინ სისტემა, რომ სხვადასხვა უწყებები ერეოდნენ საგადასახადო ორგანოების საქმიანობაში და არცერთ შემთხვევაში ნამდვილად კარგად არ დამთავრებულა ეს პრაქტიკა და არცერთ ქვეყანაში კარგად არ თავდება, როდესაც ერთზე მეტი უწყება გადასახადებთან მიმართებაში გადახდეს ესაუბრება. ამიტომ ის, რომ რაიმე ბერკეტები შექმნათ, რომ მუნიციპალიტეტებს კონდეს
ამოღების საშუალება ვერ დავეთანხმები ამას, არ არის სწორი ჩვენი ქვეყნის და იქნება დამაზიანებელი, იმიტომ რომ მხოლოდ მუნიციპალიტეტების ინტერესები არ არის ჩვენ ქვეყანაში, ასეათასობით გადამხდელის ინტერესშიც უნდა გავითვალისწინოთ. ერთადერთი რაც შეიძლება ვიმჯეროთ და იყოს, რომ ცნობა გქონდეთ ინფორმაციაზე, ვინ ამდენი გადაიხადა და ეს ალბათ შესაძლებელია, რომ ღია იყოს, თუმცა თქვენ არ უნდა გქონდეთ არანაირად მუნიციპალიტეტებს, არ უნდა გქონდეთ არანაირად ბერკეტი, რომ გადამხდელს და უწყონ დამატებითი მოლაპარაკება თუ ასე შემდეგ, რომ არასწორად გარიცხული, უფრო მეტი უნდა დაგერიცხა და უფრო მეტი თანხა უნდა ამოიღონ მისგან. მსგავსი პრაქტიკა არის ძალიან ცუდი პრაქტიკა, თუ ზადმე არის კიდე შემორჩენილი, ყველა გადახდეს უნდა ელაპარაკოს შესაბამის საგადასახადო ორგანო და ერთზე მეტი უწყება საგადასახადო საქმიანობაში არ უნდა ერთვებოდეს. ეს არის პრაქტიკა, კარგი პრაქტიკა, რაც სოფლიოში არსებობს და ამ პრაქტიკას ნამდვილად არ ვაპირებთ რომ შევცვალოთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო გიორგი, მე კარგად მახსოვს დაახლოებით 25 წლის წინ იხილებოდა იმ მსჯელობას კი მიმდინარეობდა იმაზე ყოფილიყო თუ არა მუნიციპალური საგადასახადო ინსპექცია და საბედნიეროდ ამაზე უარი ითქვა და ცხადი ამაზე არ არის მსჯელობა რომ მუნიციპალიტეტს თავისი საგადასახადო გააგზეს ასეთი რამე დაუშვებელიც არის რომ ერთ მეწარმესთან ორი საგადასახადო შედიოდეს საქ საუბარია უფრო მეტად იმაზე, რომ მოხდეს ამ ბაზების დახვეწა და მუნიციპალიტეტებს გაასწრეთ გარკვეული საშუალება იმისათვის, თუნდაც რომ რეალურად დაგეგმონ თავიანთი ბიუჯეტი, რეალურად იცოდნენ რამდენი თქვა ქონებიდან რამდენი გადასახადი უნდა ამოდიოდეს და შესაბამისად ამის და მიხედვით გარკვეული მექანიზმები იყოს იმისათვის, რომ მათ თავიანთი ეს უფლებამოსილება სრულად განახორციელონ. ხა ბატონი ირაკლის უნდა თქვა. ხო, მეც მინდა ჩავერთო და გიორგი თუ მოგმართოთ, მეც იმიტომ გამოსული მე ნაწილობრივ შეეხო საკითხს, რომელსაც ჩემს მიერ გამოთქვი მოსაზრება თქვენ არ მოგისმენიათ. განსხვავებით გამოსულისგან ალბათ თქვენ არ უარყოფთ, რომ ყავს მთელი რიგი მუნიციპალიტეტები, რომლებსაც აი ამ ტიპის საბიუჯეტო მოწყობის ფარგლებში და იმ საკუთარი შემოსულობების ფარგლებში ფაქტობრივად არ აქვს შესაძლებლობა დაგეგმონ და განახორციელონ კაპიტალური პროექტები სახელმწიფო ხელისუფლების დახმარების გარეშე გულისხმობ რეგიონში განახორციელებელი პროექტების ფონდს. ხომ არ მუშაობთ ან ხო არ ფიქრობთ რომ იმდაგვარად შეიცვალოს კანონმდებლობაც ან თუ საკმარისია სახელმწიფო ცენტრალური ხელისუფლების მიდგომაც, რომ წინასწარ ბიუჯეტის დამტკიცების მომენტში შეეძლოთ უკვე საკუთარ ბიუჯეტებში ასახონ თვითმმართველობებმა ამ კაპიტალური პროექტების განსახორციელებელი თანხები, რომელიც სხვადასხვა ტიპის ტრანსფერის სახით შეიძლება მიდიოდეს ცენტრალური ხელისუფლებიდან და მათ ქონდეთ მეტი, ასე ვთქვათ, სიცხადე ბიუჯეტის დაგეგმვისას წლის დასაწყისში. მანამდე სანამ ჩვენი დღეგეს ბრუნვა არ იქნება იმდენი და ღმერთმაკანს ეს მალე იყოს რომ აქედან მიღებული შემოსავლები ხიანად გადაფარავს იმ საჭიროებებს რომელიც თვითმმართველობებს გააჩნია. ამიტომ ამ ფონდთან დაკავშირებით რას ფიქრობ მე დავაყენე საკითხი რომ ეს გარკვეულწილად ცენტრალურ ხელისუფლებაზე ზედმეტად დამოკიდებულს ხდის თვითმმართველობებს და იმ კაპიტალური პროექტების განსახორციელებლად რომელიც აუცილებელია და რომელიც მათ ფაქტობრივად ყოველდღიური საჭიროებაა და რაღაც ფუფუნების ობიექტებზე არ საუბრობთ მათ არ უნდა უწევდეთ ამდენი ასე ვთქვათ შემდგომ კომისიების და ამის გავლა. მადლობა. რაც შეეხება რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდს ამ მიმართულებით მე შემიძლია დაგეთანხმოთ, აუცილებელია ის, რომ მუნიციპალიტეტებმა უფრო ადრე იცოდნენ ის თანხები, რომელიც მათთვის იქნება გამოყოფილი და შესაბამისად წინასწარ შეძლონ განსაზღვრა ბიუჯეტის ფორმირების პროცესში, ანუ წლის დაწყებამდე, როდესაც მათი ბიუჯეტების ფორმირება ხდება, ამ პერიოდში შეეძლოს გათვალისწინება ამ თანხების, ამ მიმართულებით ინფრასტრუქტურის სამინისტროს ერთად მიდის მუშაობა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ წელს უკვე მნიშვნელოვნად დაუხვეწავთ გარკვეულ კრიტერიუმებს ამ მიმართულებით და საბოლოო ჯამში ალბათ 2020 წლისთვის სრულად იქნება შესაძლებელი, რომ ისეთ მოდელზე გადავიდეთ, რომლის დროსაც მუნიციპალიტეტს დიდი ნაწილი ყოველ შემთხვევაში ამ ფონდის წინასწარ იქნება ცნობილი, რა თქმა უნდა შეიძლება მე კიდე მოხდეს დამატებითი თანხის გამოყოფა პროექტის მნიშვნელობიდან მისი ანუ კომისიის თეორი ფუნქცია მე ვფიქრობ არის, რომ პროექტი უნდა შეფასდეს და სანამ მუნიციპალურ დონეზე იქნება კარგად შეფასების სისტემა ჩამოყალიბებული, მანამდე გარკვეულწილად კომისიამაც შეაფასოს მისი სოციალური და ეკონომიკური სარგებელი თითოეული პროექტის ამ მიმართულებით იყოს კომისია ჩართული, თუმცა წლის დასაწყისში მანამდე როდესაც ბიუჯეტის ფორმირება მიდის ამ დროს რო იყოს ცნობილი უკვე კონკრეტული პროექტების და კონკრეტული თანხების მოცულობა, რა თქმა უნდა სწორია და ამ მიმართულებით წესზე გარკვეული ნაბიჯები ანუ 2019 წლისთვის გადაიდგმება და 2020-ში მე ვფიქრობ რომ უფრო სრულყოფილი სისტემა გვექნება ამ მიმართულებით. მადლობა. დიდი მადლობა. სამწუხაროდ სულ 10-15 წუთი გრჩება სწობის დასრულებამდე, ამიტომაც
ხოლო თუ კითხოს და პასუხიც ძალიან ლაკონური იყოს, რომ ხო, უკაცრავად, ხელოჩაურის მუნიციპალიტეტი, ეხლა ის თქმა მინდოდა, საუბარი მიმდინარეობს განსაკუთრებით ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან მინდა დავსვა შეკითხვა აქ, გაიჟღერა პროექტები და ყველა კოლეგები ალბათ ამე თანხმებით, რომ პროექტებთან მიმართებაში ძალიან დიდი პრობლემები გაგვაჩნია და ეს პრობლემები სწორედ მათ ასე კვალიფიკაციაზე და მათ ასე ვთქვათ პროფესიონალიზმზე აისახება. აქ დაისვა შეკითხვა, რომ ინფრასტრუქტურის სამინისტრო გამოყოფილი ჰქონდა შარშან 280 მილიონი და ვერ აითვისეს 25 მილიონი ლარი. მე ინფრასტრუქტურის სამინისტრო შემიძლია ამ შემთხვევაში არ გავამტყუნო, იქნა გამომდინარე, რომ არ არსებობს პროექტები, ყველა აგერვართ, გადავხედოთ თქვათ, რამდენად ასე თქვათ წესიერი, მოწესრიგებული პროექტებია და ასევე რამდენად ხელს გვიწყობს შესყიდვების სააგენტო, როცა გვესმის, კეთდება პროექტები, მიდის ასე ვთქვათ ტენდერებზე და შესყიდვების სააგენტო მას ასე ვთქვათ გასაჩივრების შემთხვევაში გვიბლოკავენ. ამიტომ აქაც რაღაცა მექანიზმი უნდა შეიმუშაოს, ალბათ მე ვფიქრობ, რომ ინფრასტრუქტურის სამინისტრომ, რომ მოწესრიგებული იყოს პროექტების საკითხი. იქნა გამომდინარე, რომ ჩვენ ვერ ვღებულობთ მერია, მუნიციპალიტეტის წესიერ პროექტებს, ბოდიში მომიხდია ჟარგონისათვის შემოვარდება ვიღაც, რომელიც საერთოდ ასზე არა პროექტი უნდა გააკეთოს, გააკეთებს პროექტს, შემდეგ ეს პროექტი არ მოგწონს, შემდეგ ეს მიდის შესყიდვების სააგენტოში და გასაჩივდება, გასაჩივრების შემდეგ, ნუ რატომ ჩამოთვალეს ეს ყველაფერი? იქნა გამომდინარე, რომ ჩვენ კარგავთ, დროს კარგავთ, შემდეგ თანხებს ვერ ვითვისებთ. აქედან გამომდინარე, თუ შესაძლებელი იქნება, ძალიან კარგი იქნება, ქალბატონ ზიას მინდა მიმართო და ინფრასტრუქტურის სამინისტროს, თუ რაიმე საშუალება იქნება, რომ დავაკომპლექტოთ, დავალაგოთ და მეორეს მუნიციპალიტეტებს არ აქვს იმდენი ფუფუნება და იმის საშუალება და არც იმის კადრები, ამას მოდი ვთქვათ და ვიღოთ ღია, რომ არ აქვს ჩვენ შიგნით ყველა, შეიძლება ზოგიერთ მუნიციპალიტეტში იყოს ეს კადრები, მაგრამ ძირითადად არ აქვს ჩვენ სიტყვაზე საპროექტო განყოფილებები, რომლებიც რეალურ, სწორ და კარგ, ასე ვთქვათ, პროექტებს ღებულობდეთ. თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველა, ასე ვთქვათ, პროექტი შევასრულოთ, ყველა, ასე ვთქვათ, ის ტენდერი, რაც გამოცხადდება, ბოლომდე მივიყაროთ, რათა ბიუჯეტი ავითვისოს. მარტო ბიუჯეტზე არა, ბიუჯეტი აგვითვისებია და წესიერი, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურული სამუშაოები ვერ შეგვისრულებია, მე მგონი არც ეს იქნება მართებული. კარგით, მადლობთ. დიდი მადლობა, უკაცრავად, სანამ სხვა საკითხზე გადავდიოდით, ბატონი გიორგი ტემალაძე საკრებულოს ხდომას უნდა დაგხვდოს, თუ კითხვები არ აქვთ, მინდა დიდი მადლობა გადავუხადო მობზანებისა და მონაწილეობისათვის. ერთი კითხვა მაქვს, თუ შეიძლება. ეს კითხვა პრინციპში რეგიონების სამინისტროს და ფინანსების სამინისტროს ალბათ ერთდროულად ეხება. ყველა მიმართულებით, როცა ჩვენ თანხების ათვისებას დავლაპარაკობთ, ბოლოს მივდივართ კადრებთან, კადრების კვალიფიკაციასთან. კადრების კვალიფიკაცია რაიონში, რეგიონში პირდაპირ კავშირშია შრომის ანაზღაურებასთან. შრომის ანაზღაურება თუ მაღალი არ იქნა, პროფესიონალური კადრის მოძიება და შენარჩუნება ძალიან რთულია. დღეს ასეთი სიტუაციაა, სადაც კადრი იზრდება დაბალი ხელფასის გამო, მერე მიდის სხვაგან. როგორ ფიქრობთ და ფიქრობთ თუ არა აი ამ პრობლემის მოგვარებასთან, რას აპირებთ? იმიტომ რომ რეალურად პირდაპირ ხელფასის მომატებაც ვიცით, რომ ნუ არ არის სწორი, იმიტომ რომ ძალიან ზრდის ხარჯებს, და როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება ეს გადაწყდეს? Es problema დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. მოდით, დიახ,
დავიწყებ იმით, რომ ბიუჯეტის ათვისებისთვის არ უნდა ვაკეთოთ პროექტები და რეალურად ის შედეგი უნდა მივიღოთ და ხარისხი, რომელიც ამ გაწეულ ხარჯის კომპენსირებას გააკეთებს. აქედან გამომდინარე, მოდით ამაზე გავაკეთოთ აქცენტი. კი, არის გარკვეული პრობლემები, თუნდაც პროექტის შედგენის დროს, არა მარტო სანამ სატენდერო წინადადებას გამოვაცხადებთ, თუნდაც კადრების მხრივ, რომ არ გვაქვს საშუალება და არ ყავს კადრი, რომელმაც იცის თუ როგორ სწორად უნდა გამოაცხადოს ტენდერი და თუნდაც ის, რომ რა უნდა მოითხოვოს, როდესაც პროექტისათვის პროექტის შედეგი უნდა მიიღოს, არ იცის რა უნდა მოსთხოვოს პროექტის დამწერს ამასთან დაკავშირებით. ამიტომ ამ მხრივ გადადგმული გვაქვს უკვე ნაბიჯები, რომელიც ადგილზე სწავლებას განახორციელებს და ყველა თანამშრომელი, რომელიც მუნიციპალიტეტის იქნება მიმართული და განკუთვნილი ამ სფეროებში, ყველა გადამზადდება, რათა ისწავლოს თუ როგორ უნდა დაწეროს პროექტი, როგორ უნდა გამოაცხადოს ტენდერი და შემდეგ როგორ უნდა მიიღოს ის შესრულებული სამუშაო. ეს არის ძირითადი ნაწილი, რასაც ვფიქრობთ მაგ მიმართულებით. რაც შეეხება ბატონი დავითის შეკითხვას კადრებთან დაკავშირებით, ჩვენ დღეს სამწუხარო სიტუაცია აქვს არა მხოლოდ ადგილობრივ თვითმმართველობებში, არამედ ცენტრალურ ხელისუფლებაშიც, რომ კერძო სექტორთან მიმართებაში, საჯარო სექტორში ანაზღაურება არის მნიშვნელოვნად ჩამოშენილი, რაც რა თქმა უნდა იწვევს პრობლემას, იწვევს კადრების გადინებას და ამ მიმართულებით გარკვეული ნაბიჯების გადადგმა მომავალში აუცილებლად მოგვიწევს. სამწუხაროდ სხვადასხვა პოლიტიკური მოსაზრებების გამო და ასე შემდეგ მუდმივად დავისაგანია ხოლმე ბიუჯეტში შრომის ანაზღაურება, თუმცა ყველას გვაუწყდება, რომ ამ თანხების უკან დგას ის ადამიანები, რომლებმაც რეალურად საქმე უნდა აკეთონ და რეალურად ის ფუნქციები შეასრულონ, რაც საჯარო სექტორს აქვს. ამიტომ ამ მიმართულებით ნაბიჯების გადადგმა არის აუცილებელი. ეტაპობრივად ჩვენ მოგვიწევს, რომ საჯარო სექტორში ხელფასების დის მიმართულებით ნაბიჯები გადაიდგეს და დამეთახმებით, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე ვერ ვიტყვი ზუსტად, რომ მომდენო წელს იქნება ეს, იმის შემდგომ წელს იქნება, თუ ეს ეტაპობრივად უნდა მოხდეს, რა თქმა უნდა, ეს უნდა მოხდეს გარკვეული გაუმჯობესების კვალიფიკაციის ამაღლების, გარკვეული ოპტიმიზაციების ხარჯეს მათ შორის. თუმცა ის, რომ დღეს კერძო და საჯარო სექტორებს შორის სხვაობა დიდია, ეს ნამდვილად ქმნის საბოლოო ჯამში საჯარო სექტორში მაღალკვალიფიკაციური კადრების არსებობის დეფიციტს და ამიტომ ამ მიმართულებით ნაბიჯები აუცილებლად უნდა გადაიდგეს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ნამდვილად კადრების საკითხი ნამდვილად დიდ პრობლემას წარმოადგენს. თქვენ იცით, რომ ადგილობრივ ბიუჯეტში გათვალისწინებული არის 1% კადრების მოსამზადებლად, მაგრამ სამწუხაროდ მისი ათვისება რეალურად ვერ ხორციელდება. სხვადასხვა მიზეზების გამო უწყვეტი სწავლების სისტემაც ვერ ამოქმედდა როგორც საჭირო იყო. თუმცა ბატონის ზაზამ ძალიან საინტერესო ინიციატივა შემოგთავაზა თვითმართველობის აკადემიის სახით. იმედი მაქვს ის ინიციატივას, როგორც წინა ინიციატივა ფორუმთან დაკავშირებით ხორჩი ისხავს და შეიძლება ესეც იყოს ამ პრობლემის გადაწყვეტის ერთ-ერთი ძალიან კარგი გზა. დიახ, ისმენთ. დიახ, მაგდა ბზანეთ. არა, არჩევთ. მოგესალმებით, მაგდა პოპიაშვილი, კოალიცია ადგილობრივი თვითმართველობისა და დემოკრატიისათვის. პირველ რიგში მადლობა, რომ შესაძლებლობა კიდევ ერთხელ მოგვეცით და შევიკრიბეთ. რადგან ფისკალურ დეცენტრალიზაციას ეხება, თქვენ კი იცით ფინანსთა და ინფრასტრუქტურის სამინისტროებმა, მაგრამ რადგან თვითმართველობების წარმომადგენლები გვესწრებიან, მათთვის ვიტყვი, რომ სამუშაო ჯგუფის წევრები ვართ ჩვენ, დღეს 19%-ის განაწილების საკითხს ჩვენ არ ვეთანხმებით და ვთვლით, რომ ეს არ არის დეცენტრალიზაცია. სწორედ ამიტომ შევიტანეთ ჩვენ სამუშაო ჯგუფში ჩვენი პროექტი, რომელიც გულისხმობს როგორც საშემოსავლოს ნაწილის დატოვებას, ისე გათანაბრებით ტრანსფერის არსებობას, ცხადია გაუმჯობესებული ფორმულით. ეს ინფორმაციის სახით რომ იცოდეთ მუნიციპალიტეტებმა, იმედი გვაქვს, რომ ამაზე შევჯერდებით და შესაბამისად შემდეგ უკვე ყველა გაიგებს, რაზე შევჯერდებით. თუმცა ჩემი კითხვა სხვა რამეს ეხება ახლა. სამწუხაროდ არც ამ პანელზე, ისევე როგორც სამუშაო ჯგუფებში, არ მოხდა საკითხი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და ვერ მოხდება ვერანაირი წინსვლა ფისკალური დეცენტრალიზაციის მხრივ, თუ მუნიციპალიტეტებს არ გადაეცათ ქონება. სამუშაო ჯგუფშიც უნდა განხილულიყო ეს საკითხი და სამწუხაროდ ამ დრომდე არც ერთ ჯგუფის შეხვედრაზე არ განხილულა და სამწუხაროდ დღესაც ვერ ვხედავთ ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენელს ამ პანელზე.
თუ შეიძლება იქნება ქალბატონო მზია თქვენ როგორც წამყვანი უცხება დეცენტრალიზაციის სტრატეგიის მომზადების საკითხში. იქნებ თქვენ გვითხრათ რა მდგომარეობა გვაქვს ამხრივ, რა მოლაპარაკებებს აწარმოებთ ეკონომიკის სამინისტროსთან, რა ეტაპზე ვართ და უნდა ველოდეთ თუ არა დეცენტრალიზაციის სტრატეგიაში ამ მიმართულებით გარკვეულ ნაბიჯებს და კონკრეტულად თუ არის უკვე გადაწყვეტილი რა ნაბიჯებს უნდა ველოდეთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. კარგი, დავიწყოთ იმით, რომ ვერ დაგეთანხმებით, რომ ქონებასთან დაკავშირებით არ ქონია მსჯელობა და იქ არ დაგვიწყია საუბარი. ჯერ საუბრობდით ჩვენ გათანაბრებით ტრანსფერის ცვლილებასთან დაკავშირებით და არაერთხელ გავაჟღერეთ თუნდაც იმ სამუშაო ჯგუფში, რომ ჩვენ ვაპირებდით ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლის მოყვანას, რომელიც დეტალურად აგვიხსნიდა იმ გეგმებს, რომელსაც ჩვენ ამაზე ფიქრობთ, რომ განვახორციელოთ. დიახ, დეცენტრალიზაციის სტრატეგიაში ჩასმული იქნება საკითხი და იქნება საკითხი, რომელიც ქონების გადაცემას გულისხმობს მუნიციპალიტეტებისათვის. თუ როგორი სახით ფორმულირება იქნება ჩასმული, ამაზე შევთანხმდებით ჯერ სამუშაო ჯგუფში და ამის შემდეგ იქნება უკვე საჯაროდ განხილვაზე გამოტანილი, ასე რომ ეს ყველაფერი წინ გვაქვს. რა შეეხება ფორმულასთან დაკავშირებით ჩვენს შეუთანხმებლობას და იმ პრეცედენტ იმ საკითხს, რა ეტაპზეც ვართ ახლა? გასაგებია თქვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით და თანხმდებით, რომ არ შეიძლება, რომ ამდენ ხალხს ყველას ერთი და იგივე აზრი ჰქონდეს, ერთი და იგივე პრინციპი მოგწონდეს, თუმცა კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ეს არის პირველი სერიოზული გადადგმული ნაბიჯი იმ მიმართულებით, რომ ჩვენ ვიწყებთ ფისკალურ დეცენტრალიზაციას. ყველაფერი ექვემდებარება დახვეწას. კიდევ ერთხელ, როგორც იმ სამუშაო ჯგუფში აღვნიშნეთ და შესაძლოა გიორგიმაც დაამატოს ამ ნაწილში, რომ ჩვენ ველით თქვენგან პასუხს და ჩვენ ველით თქვენგან ალტერნატიულ შემოთავაზებას. როგორც კი ეს ალტერნატიული შემოთავაზება თქვენგან იქნება, ჩვენ მზად ვართ ამისთვის, რომ განვიხილოთ. ასე რომ ჯერ ყველაფერი წინ გვაქვს. მე როგორც ვიცი, ამ კვირის ბოლომდე ველოდებით თქვენგან ალტერნატიულ ვარიანტს და შემდეგ კვირაში ვფიქრობთ, რომ ჩამნიშნოთ კიდევ ერთი სამუშაო შეხვედრა. როგორც კი ფისკალურ ნაწილში ამ დეცენტრალიზაციის ფორმულის, გამოთანაბრებითი ფორმულის ფორმულირებაზე და პრინციპზე შევთანხმდებით, ამის შემდეგ უკვე ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენელი მობრძანდება ჩვენთან ერთად, რათა ის გეგმები გავსახოთ და გავწეროთ ასევე სამოქმედო გეგმაში, თუ როდის რას გავაკეთებთ ქონებასთან დაკავშირებით. მადლობა. დიდი მადლობა. უბრალოდ დავუმატებდი, რომ ეს, რა თქმა უნდა, ქონება, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, თუმცა ეს მიტოვებული და მიყურებული ნამდვილად არ არის. თუნდაც გავიხსენებდით, რომ აი მეორე ფორუმზე, რომელიც ყოველში გაიმართა, იყო სწორედ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შეხვედრა ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლებთან, რომელთანაც მიმდინარეობდა მსჯელობა ამ საკითხზე. თუმცა რა თქმა უნდა, ვეთანხმები ქალბატონ მაგდას, რომ მიმართულებით მუშაობა კიდევ უფრო გასააქტიურებელია და ეს საკითხებიც უნდა იქნეს ასახული აუცილებლად დეცენტრალიზაციის სტრატეგიაში დარწმუნებული რომ აისახება. დიახ, ისმენთ. მოგესალმებით ყველას. ქობულეთის მუნიციპალიტეტის მერი მირიან ქათამაძე. გადასახადის განაწილების სისტემა უდავოდ პროგრესული არის. გათანაბრებით ტრანსფერთან შედარებით, ანუ ტაქსი არის პრინციპი, არის აბსოლუტურად გამართლებული. ჩემი აზრით, სწორად არის მიგნებული დამატებითი ღირებულების გადასახადი ამ კუთხით, იმიტომ რომ გენერირების კუთხითაც და სამართლიანობის კუთხითაც, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ვართ არაპირდაპირ ამ გადასახადის გადამხდელი და შესაბამისად სამართლიანია ეს სისტემა. აქ აღინიშნა და მეც ვეთანხმები, რომ არსებული ფორმულის ყველაზე დიდი ნაკლი ალბათ არის უმოტივობა, ანუ რეალურად ტრანსფერის რაოდენობა იკლებს იმის პროპორციულად, რამდენად იზრდება მუნიციპალიტეტის შემოსავალი და აქვეითებს ზოგადად მოტივაციას ამ კუთხით. მაგრამ ერთი ნაკლი, ჩემი აზრით, არ ვიცი, როგორც მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელის, არ ვიცი, შეიძლება ეს სწორი პრაქტიკაა, მაგრამ ბატონი გიორგისგან საინტერესო იქნებოდა აზრის მოსმენა. საგადასახადო შემოსავლების ნაწილში, რომელიც ძირითადად მუნიციპალიტეტისათვის ორ ნაწილად იყოფა, საშემოსავლო გადასახადი და ქონების გადასახადი, არსებული პრაქტიკით თუ კი ერთ-ერთ ნაწილში ხდება შევსება და არის ჭარბი შემოსავლები და მაგალითად მეორე ნაწილში, საშემოსავლო გადასახადის ნაწილში არის გვაქვს დანაკლისი, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ მთლიანობაში საგადასახადო შემოსავლებში სრულდება დაგეგმილი
ბიუჯეტი შემოსავლების ნაწილში აღარ ხდება ნაკლული გადასახადის ნაწილში შევსება. არადა მუნიციპალიტეტს აქვს სავსებით ლეგიტიმური მოლოდინი იმისა, რომ როგორც დაგეგმა ფინანსთა სამინისტრომ, ზუსტად ისე შესრულდება ამ ნაწილში შემოსავლები, აგებს თავის ხარჯვით ნაწილს ხშირად ამ სავსებით დასაბუთებულ და ლეგიტიმურ მოლოდინზე, მაგრამ სამწუხარო არის ხშირად, როდესაც კალენდარული წლის ბოლოს ხშირად ხვდებით აი ასეთ პრობლემას. თქვენი აზრით ეს რამდენად გამართლებული პრაქტიკაა და შეიძლება თუ არა ეს გადაიხედოს? მე მინდა მოგწალებით ეს შეკითხვა დავსვა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. რაც შეეხება საშემოსავლო გადასახადის, ზოგადად საშემოსავლო გადასახადის მუნიციპალიტეტში დატოვებამ შექმნა ეს პრობლემა. ვინაიდან ჩვენ გვაქვს მეწარმე ფიზიკური პირების მიერ გადახდის საშემოსავლო გადასახადზე, ანუ მეწარმეების მიერ გადახდის საშემოსავლო გადასახადზე იყო ძირითადად რაც მუნიციპალურ ბიუჯეტებში მიდიოდა, ძალიან ხშირად ხდებოდა, რომ ერთ მუნიციპალიტეტში ან ერთი მეწარმე უფრო მეტი ბრუნვა ჰქონდა მეორეს და ეს მნიშვნელოვან ცვლილებებს იწვევდა მუნიციპალიტეტებს შორის. ჯამურას საშემოსავლო გადასახადზე ამას დიდი გავლენა რა თქმა უნდა არ აქვს. ჯამურის და ჰქონდა საშემოსავლო გადასახადში, თუმცა კონკრეტული მუნიციპალიტეტის შემთხვევაში, სადაც დაახლოებით შეიძლება 200-300 ათასი იყოს ან 1 მილიონამდე საშემოსავლო გადასახადი, იქ ერთი და ორი მეწარმის ცვლილება მნიშვნელოვან გავლენას ახდენდა მუნიციპალიტეტის ბიუჯეტებზე. რაც შეეხება პრაქტიკას, რაც ქონდა, რომ თუ საგადასახადო შემოსავლების ჯამში სრულდებოდა, თუ სრულდებოდა, რის შესაძლებლობა უნდა მოხდეს, უბრალოდ გაურკვეველია, ანუ ჯამში საგადასახადო შემოსავლები, რაც ფინანსთა სამინისტროს წერილის საფუძველზე იქნა დაგეგმილი მუნიციპალიტეტის მიერ, ის თუ შესრულდა, დამატებით შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, ვეღარაფერს ვეღარ მოხდებოდა. თუმცა ეს პრაქტიკა ვინაიდან გარკვეულ პრობლემებს ქმნიდა, ჩვენ ამიტომ საშემოსავლო გადასახადი და გათანაბრების ტრანსფერის ნაცვლად არის დღეგეგეს განაწილება, მომდენო წელს უკვე ქონების გადასახადი მინიმუმ იმდენი დაწმუნებული ვართ, რომ ყოველთვის იქნება წინამდებარ შემთხვევაში გარკვეული დახმარება მუნიციპალიტეტებზე, ისევ იქნება, რასაც დააგეგმებს და მიწას ფინანსთა სამინისტრო ოფიციალური წერილებით იმის შესრულებაზე პასუხისმგებლობასაც შესაბამისად იღებს ფინანსთა სამინისტრო. რაც შეეხება დამატებული ღირებულების გადასახადს, ეს არის უკვე ეკონომიკურ ზდაზე დაფუძნებული, არის პროგნოზი, რაც იქნება საკასო შემოსავალი დამატებული ღირებულების გადასახადში მთელს ქვეყანაში, იმისი პროცენტი განაწილდება თითოეულ თვითმმართველობაზე. საპროგნოზო გადაცულობას რა თქმა უნდა გაცნობებ, თუმცა ფაქტიურად რაც საკასო შემოსავალი იქნება დღეგეს სახით, იმისი განაწილება მოხდება და იმეც ვიტოვებ, რომ მომდენო წლებში არ გვექნება არასდროს იმაზე ნაკლები შემოვა დღეგეს სახით, ვიდრე დაიგეგმება ბიუჯეტში და ყოველთვის უფრო გადაჭარბებით გვექნება ხოლმე შემოსავალი ბოლო წლების განმავლობაში, ყოველთვის ნამდვილად ესე ხდება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. სამწუხაროდ ჩვენი სხდომის დრო მოიწურა. ვიცი რომ კითხვები ძალიან ბევრი არის დარჩენილი, თუმცა ცხადია ეს ფორუმი დღეს არ მთავრდება და ეს მომავალში გაგრძელდება და კიდევ არაერთხელ გვექნება საშუალება რომ შევხვდეთ და ვიმსჯელოთ ამ მნიშვნელოვან საკითხებზე. ახლა მინდა უბრალოდ დიდი მადლობა გადაგიხადოთ ყველას და გამოვაცხადოთ შესვენება 5-ის ნახევრამდე.